დილამში დობის დღეს 26 სექტემბერია ხუთშაბათი თქვენ ერთსულონების დილას უყურებ გეგინემ სიწვერიძესთან და ელისაბედ დაბულაძესთან ერთად ყველას მშვიდობიან ბედნიერ დღეს გისურვებთ და გილოცავთ ყველას ქეთევანობას მოგეხსენება დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იხსენებს წმინდა დიდმოწამე ქეთევან დედოფალ საქართველოს მნათობს განსაკუთრებით რა თქმა უნდა ულოცავთ ყველა ქეთევანს და სრულიად საქართველოს წელს 400 წელი შესრულდა წმინდა დიდმოწამე ქეთევანის მარტვილობიდან და ბუნებრივია რომ განსაკუთრებულად აღვნიშნავთ ამ დღესასწაულს მთელი ერი. დიმშვიდობისა ელისაბედ, მოესალმები ჩვენს ერთგულ მაყურებელს, სრულიად საქართველოს ვილოცავთ დიდმოწამე ქეთევან დედოფლის ხსენების დღეს და ვიდრე გადაცნობთ გადაცემის ანონსს, ნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ მისი ხსენიებს დღეს 26 სექტემბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. ოცდაექვს სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა დიდმოწამე ქეთევანს, კახეთის დედოფალს, წმინდა მღვდელმოწამე კორნილიოს ასისთავს, წმინდა მოწამეებს კრონიდეს, ლეონტის და სერაპიონს, წმინდა მოწამეებს სელევკის და სტრატონიკეს, წმინდა მოწამეებს მაკროვოს და გორდიანეს, წმინდა მღვდელმოწამე ივლიანე ხუთს, წმინდა მოწამეებს ელიას, ზოტიკეს, ლუკიანეს და ვალერიანეს, ღირს პეტრე ატროელს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავუნდით ეთერში და რაც შეეხება ჩვენი გადაცემის ანონს, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დღეს წმინდა დიდმოწამე ქეთევან დედოფლის ხსენებას აღნიშნავს. როგორც აღნიშნეთ, წელს შესრულდა წმინდა დედოფლის მარტვილობიდან 400 წელი. მოძღვართან ერთად ვისაუბრებ წმინდა მოწამის ცხოვრებასა და მოღვაწეობას. თემაზე სასაუბროდ შემოგვერთება ყოვლად წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით თავაძე. წმინდა დიდმოწამე ქეთევან დედოფლის მარტვილობიდან 400 წლის თავთან დაკავშირებით თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ჩვენი სტუმარი დღეს იქნება კონფერენციის მონაწილე, ერთ-ერთი მომხსენებელი სასულიერო აკადემიისა და სემინარის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის გამგე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ლელა ხაჩიძე. გადაცემის მსვლელობისას შემოგვერთდება საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი თინათინ ცერცვაძე. ვისაუბრებთ დებატების ხელოვნებაზე, ახალგაზრდების ინტერესსა და ასევე ღიაკარის დღეზე, რომელიც 28 სექტემბერს გაიმართება. გადაცემის დასკვნით ნაწილში კი ფსიქოლოგი ლელა ტკეშელაშვილი შემოგვერთდება, რას ნიშნავს პოზიტიური აზროვნება, როგორ ვიაზროვნოთ პოზიტიურად. ამ თემაზე გვექნება სწორედ საუბარი ქალბატონ ლელასთან ერთად. ასეთი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება დღეს თბილისსა და სრულიად საქართველოში და ამინდის პროგნოზის შემდეგ მოძღვართან ერთად დავბრუნდებით სტუდიაში. დროებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ყველას კიდევ ერთხელ გილოცავთ ქეთევანობას და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, შემოგვიერთა ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით თავაძე. მოგესალმებით, მამა დავით. გილომშვიდობისა. გილომშვიდობის ხმეთ მოდელოცავთ. დიდი მადლობა რომ ჩვენთან მობრძანებისთვის, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. Da bune privierom ჩვენ გვინდა საქართველოს ნათობზე, დიდმოწამე ქეთევანზე, დედოფალზე ვისაუბროთ. 400 წელი შესრულდა მისი მარტვილობიდან, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია და ბუნებრივი ამ თარიღს ეხმიანება მთელი ერი და ღონისძიებები არის წლის განმავლობაში დაგეგმილი. დღეს ბუნებრივია ყველა ტაძარში იქნება საზეიმო ლოცვა, თუმცა განსაკუთრებულად ალავერდში აღინიშნება, როგორც ვიცით, სადაც წმინდა ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილები იქნება ასევე გამოგზავნებული. წმინდა ქეთევან დედოფლის ღვაწლზე, მისი მოწამეობრივი აღსასრულის შედეგზე და მის ცხოვრებაზე გვინდა სწორედ რომ თქვენთან ერთად ვისაუბროთ და დავიწყოთ, აი ვინ იყო ქეთევან დედოფალი? ამით დავიწყოთ. ბუნებრივია მეტნაკლებად მის შესახებ ყველას გვაქვს ინფორმაცია, თუმცა მაინც აი ძირითად მომენტებზე რომ გაამახვილოთ ყურადღება. როგორც გიგაც ზოგს ახალგაზრდობას რაღაცა. დიახ. არ ხომდეს რაღაცა ესეთი ინფორმაცია. ანუ წმინდა ქეთევან დედოფალი იყო ქართლის ბაგრატიონთა საგვარეულოს წარმომადგენელი. და მისი мама იყო ცნობილი პიროვნება, ასევე აშოთან მუხრან ბატონი. ძალიან ცნობილი პიროვნება იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ივერონის, იგივე კარეს ღვთისმშობლის, იგივე პორტაიტისაც სახელწოდებული და ის არის, ვიცით, ეს სასწაულმოქმედი ხატის მცირე ტაძარი არის ამ ადამიანის აგებული. და უნდა ისურვეს ეს, რა თქმა უნდა, ქართულმა საზოგადოებამ. გარდა ამისა, ივერონთან ახლოს ჩვენ ვიცით, არის ფილოთეოსის ტაძარი. და ამ ტაძარში, კერძოდ სატრაპეზოში გამოხატული არიან კახთა მეფე ლევანი და მისი ძე ალექსანდრე და ალექსანდრე არის ქეთევან დედოფალის სისა მამამთილი. და ქეთევანი მოიხსენებათ, ქეთევანის მეუღლეზე შეიძლება თქვას, ის ხო კახეთის ტახტის მემკვიდრის დავითის მეუღლე იყო, ქეთევანის მეუღლეს დავითი. და ეს აშოთან მუხლებადან ბატონი, მე ვახსენე და მე თვითონ ცნობილი პიროვნება იყო, რომ ამაზეც მინდა რომ ხაზი გავუსვათ. აშოთან მუხლა ბატონი გახდათ ქართლის ცნობილი მეფე, ჩვენი გმირი მეფე სვიმონ პირველის თანამებრძოლი. და ხა წარმოიდგინოთ სვიმონ პირველის სამეფო ტახტზე აღზრდილი გოგონა, შემღალ ბატონი ქეთევანი. აი როგორი პიროვნება იქნებოდა და როგორი სიყვარული იქნებოდა მას სამშობლოსი, ხო რა გმირი მეფის ასე თქვა სამეფო კარზე რომ იზრდებოდა. გარდა ამისა კიდე შეიძლება ხაზი გავუსვათ იმას, რომ მე-17 საუკუნეში საქართველოში იყო საკმაოდ მძლავრი კერები, მაგალითად დასახელებული ასე ტანზი ამ ძოვრეთი და გარდა ამისა არის მუხრანი, სადაც ჯერ კიდევ რუისურ მისის კრების შემდეგ მიღებული დადგენილებიდან გამომდინარე ახალგაზრდები იღებდნენ ძალიან სერიოზულ განათლებას. ამიტომაც სავარაუდოდ რა თქმა უნდა შეიძლება რომ ქეთევანი სრულყოფილ განათლებას მიიღებდა რა თქმა უნდა საქართველოში. ამ დროს იქ სწავლობდნენ ბერძნულ ენას, სპარსულ ენას, სხვადასხვა ლათინურ ენას, სხვადასხვა ენას და აი ესეთი სავარაუდოდ რა თქმა უნდა ყველაფერმა სრულყოფილად შეისხორცებდა და სამშობლოს სიყვარულთან ერთად განათლებასთან და სრულიერებასთან ერთად ქეთევანი რა თქმა უნდა საფუძვლიან განათლებას მიიღებდა. ეს ერთი. გარდა ამისა ჩვენ ვიცით რომ ვინც იცნობდა ქეთევან დედოფალ საქმეთქმედებელობაში მყავს ქრისტეფორო დე კასტელი, კათოლიკები არის ცნობილი ამბროზიო დუშანჟოში. ისინი ერთმანეთს აღნიშნებენ რომ ის იყო ძალიან განათლებული ადამიანი. ხო. ის 13 წლის იყო როცა მიათხოვეს ჩვენს პირ ნახსენებ კახეთის ტახტის მემკვიდრეს დავითს. მას შეეძინა სამი შვილი დავითისაგან, ეს იყო თეიმურაზი, რომელიც მომავალი ქართველი მეფეა, მოიხსენებათ. შემდეგ მას შეეძინა მეორე შვილი, რომელიც მხვდელი გახდა და მესამე იყო ელენე. ეს ელენე ხოთაშორის შემდეგ შაჰაბასის მეუღლე იყო და მაუბედობიდან გამომდინარე შაჰაბასის მეუღლე გახდა. ესე იგი, ჩვენ გარდა ამისა ქეთევანის ცხოვრებიდან ძალიან მოკლედ თქვა, ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მას, ასე თქვა, კახეთში პროირანულად განწყობილი ერთ-ერთი უზურპატორი იყო ასეთი მოიხსენებათ კონსტანტინე და ამ კონსტანტინე მეფის დამარცხებაში ძალიან დიდი როლი მიუძღვის ქეთევანს, როცა ის გამოვიდა უკვე ასპარესზე. და ამიტომაც 1613 წელს თეიმურაზმა უკვე შაჰის მოთხოვნით ირანში მძევლად გააგზავნა შვილები და ქეთევან დედოფალი. ცნობილი მოვლენაა, რომელიც განჯიდან აშრაბს გაგზავნეს,
شیل بیشیراس کردند نسخه لو اتاسیر سه صد سی سوپر که تبانی کتابی قانه سوپر شیراشی توی تونست دار کام خم ندیم مولی کارتولی قوی شیرازیس خانه رمضان سه تا شورس پیروزات که تبانی تابیسی آملا سعی مصادره بیتور موسیقی سعی مصادره موسیقی زالی نورمال دوست شیرات میگو داس سخلا میسامد اسید کات سخلی و تختیسکی مواد بس رمضان سیق و تختیگلیسی که تبانس اوری مزگواری وقت آتان اتیق موسه رمضان سه تا شورس سه اروپایی میسیونری بیدگان مطلب لبی زالیان دادهبید کنترلی اخ نه بنده هوا رو میشه بیرون نباید قرارم اروپا رو خود لبیو چون باز آوردی تو آمادمیان سفارت نیروی تو اس موسسی است او برای بالز پر عظم است مسلمانی بعد محمدیان و بارمی خود تیل دست دام است رام ارتدن شاخص مخلص میوغلستان کنده تیت خود را از سر قرار لور تیر تو با در رو شهر دام میوغلیساد کماری می ماست کلابات کاموست ات سام خود هلم خمالی دگاد اگر دو تیتون چهار داشتیم دکم جاری سکت سپست شیرازی خانم بود کارم طولی نگاپاتیو میگه مسلمان رو بعد کنده وار قوامد سعوت سری بیرون نباید قسم موسسی میتونم این داده. سعوت سری است. خب آدمیان رومانی ماست نه اختر. به اوره مقدار ساخت ماست گیورگی مریلی رومانی است. ایسه برای قسم موسسی است. گیورگی را دکم داده تالیا نگهش تیم داد که تیوانس نگهش تیم داد مامالی سالوم ادغن لبس. کار زمیسه رکورد سامبو بن این دوین دلی اروپایی میسیونر بی. ایرانشی هم درست می‌آپه بوده، وام رابی کارتولی، وام رابی سخوا کریستیانی، برهم لباس کن تقویت. دکه تو اون دادیو دماد، تن سرت و توی سخلی دن هرگام دیو داور کرد سیو. تو ای رفت زلیانیش ویاتاد، تو شیرازیس خانی سادم می‌ماس می‌یتوه بدست سخلشی. آن زیت هرگام دیو دنیم شد خوب باشی روم. ای حرم خانه است نخود، بدست رت وام رابی کارتولی کالی خود، نوگش سمت دماد. دیو نبوده اوروم، ای آروار کرد که نسارت من رابط کنی کریستیان دوبا. ای سعوت سر گرمت قلی آدمیانی که ما سر پریار گاشت، زلیان خیلی ممکن است خورم دو مگرام. ارزشی گاشنده. والا پس اولی که بدرد کام ده کریستیان بسته، هنوز کشیم دماد ده تو کایی که بدرد استاد می کریستیان اوار کو کریستیان روی سرت اون رو با ما سالیان کنن استید او ده. ایت سیتر ام تمام کلاس مخمن ده بیتی ولاد کام ده تا کابی بولید. ای ام سخت میشه ماست که هدیت هد گذاهی است. اولی موز قاری موسه در گیورگی مگرام موسم تو کاو بروم ده کاو زلو ده کاخته. ات مهندی آنی دایت اما کریستیان رو بیشتر فیس سبولوت از گیورگی زمی اولی موز قاری زیر ما سر بیت کویت می داره. اسم که هم احمدیان است تالیت. خب نیست پس چه خب؟ از این سبب گمراهی باز رو میلیسه. خب این رتبه ما در ادیسات میشه که مات کندات هستم. چرا اگلیسیا؟ ماشین بودی که کندات ایلوس اقلیم دنیزیه ری بودنن. تری خانم زیگان مال باشه لطفا صلوب داوریش هم روشن نیست. رام به بیکه توان است. سه خب. دایسای کانسی کوتره بودی سولیه ری بیت کابوی دیشه بوده دا. ما اول از چیه؟ قرار تابی ارم توی کارو کریستیانی بسازم. مسلمانی بسازم. قبل از تان راست دیدی هات اون دیدی دادی عتی بیدادی دیدی رخیر سه بیت سرگی بود. دکه توان داد دوباره. دا. ای مگری تا چند تکویتیس روم. ای میسکانات لباس روم کامفورت خازی. آره که اومدست سعی داریم سویس مامنتی رو ماسک کنیم تری دیگه سعی کنیم سویتی که نبی کارت ولاد نترکم نیست بگید رو دل والیام پس رو میتونیم نخیر از کلا پریو دای کارت ولاد نترکم خوبی زالیان سر نبی تیک نبی ای سه باری از مقال تترام خود موسم خود هلما و ماس موتانا اتیت اروپایی زرس اوری کارت ولی خیلی نزدی رو میتونیم کم شوی نیرو داشته چشم ولی اکروس پریو سه باری سخاره بده سامسی خودش با اون بیبلیازی است شم دک اند سعی توی تون نامه خود لب زم کسگی بیا مگر ای توی تون استی مامنتی روم ای راتم گاه که تمام استون داد س راتم میت زدینا شهاب باس ما رو بکات استی تامو که دوبل بکنم دم ساسور بیار بیست میخو آن سه باری ازش مزرم تی مورد شویل بیخو میکنم تی مورد شویل بسات لیر بدنی سینه سولی رات ماتی موزر بیگاتن ایکولندا ایرام از نایرت ای کریستیانو باشی از نه اوقات گپ نمی ماترد که اون دکریستیانو باشد، اما میتونم از اون دو طرف از نایرت آم آدمیانه بیسای مشتایدن مشوره با سرت و سنبیلیا ایشون میشتریدن چون میتونم تی مورد کنده اون تیرتو با روسیتان اسم ولاد برگ بسات آن مورد در روسیتان اسکی اردا کارتول بیام هم درس میتونم تی ایران ولی کالتیا شکم نیست وسما لبتن دایسه گاتلیر دنر توی ریوچی روم این هم نهیست وقت سپیان تا سرتی اون تاورسی سه اکوانی رو مثلا از کوی هردی بیلی ایست که اینها ماهی است. در کنده قابل دیدن من کانری است خشیه باسی ایست اگر دبوده ایم مصرم آدولیاریک نبوده سه خرس بودن پس ولی میتونم دست تو گهتی نمیشه بدونه نیست نیست مال بیتم داد کرده میسا ولازم تاوری است قرم تهی مرزی کافشی سه قارب در روسه سه نسخه لپ دیگه زیان در کنده میپسته پیروی تابزم منی میدونم گام ویت قوام میسکنیش شویل بیشم
შემდეგი დევან დედოფალი და აი რაღაცნაირად ყოველთვის ცდილობდა რომ თეიმურაზე ჩამოშორებოდა ამ საკითხს და აი მას შემდეგ რაც უკვე თეიმურაზმა კიდეთქობა დახმარება რუსეთს გარდა ამისა ჩვენ ვიცით თეიმურაზის ცხოვრებაში რომ ის აწამებდა რუსეთთან მოლაპარაკებას ლუჩელიჩებთან რომ მისი დედა და შვილები რაღაცნაირად ჩარეული ყო ამ საკითხში დიპლომატიური მისია რუსეთისა რომ ესენი რამენერად გაერიდებინათ ამ ირანიდან და გადაეყვანათ რუსეთში ამაზე მუშაობდნენ, მაგრამ შახს არ უნდა და თქმა უნდა ამის გაკეთება და მან ასეთ რაღაცად მიმართა ასეთ ხერხს, რომ ასეთ რამე ბრძანა, რომ ეცერა ჩვენთან ირანში არის კანონი, თუ ადამიანი, ანუ ასეთ რაღაცა მოიფიქრაო პროსტორად, რომ თუ მან იცოდა რომ ირანში იყო ასეთი კანონი, რომ თუ ადამიანი გამახმადიანდებოდა, მას არ ქონდა უფლება ირანის დატოვების და თუ არ გამახმადიანდებოდა, აწამებდა და იტყოდა მე რომ გარდაიცვალა, ანუ ყველანაირად რაღაცა თავს დაიძრონ და ამ მდგომარეობიდან ასეთი გადაწყვეტილება ქონდა მიღებული და ის ჩვენს მიერ ახსენები მხდულები მხდველი თქვით მოსე აკუწეს ხმლებით და ჯერქვებით ჩაკოლეს და საშინო მდგომარეობაში ჩააგდეს და მოკლის მიზეზე რა თქმა უნდა ვისაუბრეთ. აი როცა აი ესე იგი კეთევან დედოფლის წამებაც იყო საშინელი სისასტიკით. რა თქმა უნდა საშინელი სისასტიკით იყო. ამ წამებაზეც რა თქმა უნდა შეიძლება და წყაროები ვთქვათ, აი რა წყაროებიდან გვაქვს ჩვენ ინფორმაცია, ასევე მინდა გკითხოთ იმის თაობაზეც, რომ თითქოს აი კათოლიკობა მიიღო, ესეთი აზრიც არსებობს და აი ამაზეც თქვენი პასუხი და ზოგადად აი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პასუხი. დიახ, აუცილებლად არის რაღაცა პასუხი გასაცემი, იმიტომ რომ დღეს აი მას სოციალურ ქსელებშიაც და რაღაცა ფორუმები არსებობს, სადაც მაგალითად ახალგაზრდები კარგია რომ განათლების მიღება უნდა და რაღაცას იჭხლეკენ თქო რაღაცებს, მაგრამ რაღაცა მეწილად მაინც თითქოს ესეთი აზრი არის რომ ის ძრაის ყველაფერი რაც არის ოფიციალური ისტორია ეს არ არის სწორი გაყალბებული და ჩვენ ვიცით რაღაცა ესეთი რაც თქვენ არ იცით და სიმართლეს გვიმალავთ და ასე შემდეგ. აი ბერი ეგნატაშვილი წერს, აი პირველ კითხვაზე რეუბას უკეთ რომ შაჰაბასმა კაცი გაგზავნა იმამყული ხალთან, იმამყული ხანის ფოტოშორის იყო ქართველი, იყო ალავერდი ხან მუნდილაძის შვილი. ესე ტრაგიკული პიროვნება იყო და ძალიან ცნობილი პიროვნება, რომელმაც შეუთვალა შაჰაბასმა ამ კაცს რომ ქეთევან დედოფალთან მიდიოდა თუ გათათრდესო ნურას აწყენო. ქორდა აწამე და სასჯელით მოკალიო. ალა ივან ყულიხანს არ უნდა დარებულ შანს ქეთევანის მოკვდინება და შეხებას გაუბედა წარმოგიდგენია და შეუბრუნა პასუხი. შეუბრუნა პასუხი და უთხრა რომ ისო ეს არისო რომ ვერი დედაკაცი არისო ეს ახლა არ გათათრდებაო და შენი სახელისთვის უკარგი არ იქნება ამის წამება. აი რას მოგცი ცხვილია ხო რა ფაქტობრივად ხო შენ სახელზე ჩირხად მოადგებო ხო რა დგინდა რა თქმა უნდა შეხებას ამაზე არ დათანხმდა მოკლე რომ თქვა და ისიც კი უთხრა რომ შეხებას უნდა და კეთევანის ცოლად შეერთვა. დიახ. მისი ასული 20 წლის წინ უკვე მისი ასული ყავდა ცოლად შეერთული. ხო, სხვათა შორის ესე იგი ამბროზიო დუშანჟოში წერს ამას რომ პილოტომ გაიგონა კეთება რომ აი ეს გავაგანდაო. თითქოს აი მის რაღაც საოცარ ღირსებას შეეხმენო. და მე რა თქმა უნდა საოცარი სიმტკიცით შეიჭურვა, მოიკრიბა ძალა და თქვა რომ მე რადგან დაბადებული ვარ ქრისტიანად, ნაშობი დედისაგან და მამისა ქრისტიანეთესა და არც სარწმუნებაში ვარ აღზრდილი და თქვა რომ ვერენერი შიში, ვერენერი დაპირება, ვერენერი სიმბიდე, ვერაფერი რა თქმა უნდა მე ვერ დამატოვებნებ შეში მარი ძრულსო და ჟარშანდერი ამბობს რომ აი ქეთევანმა უღრი განაცხადა ქართველი ქალისათვის ამახასიათებელი საოცარ ბურყევის სიმტკიცით. ანუ მაშინ მთებს სოფლიოში როგორ შანს იცოდნენ ქართველი ქალები, როგორ სიმტკიცით გამოირჩეოდნენ. და ესე იგი შარდენი ვარაუდობს რომ ქეთევანს შაჰის ქეთევანის შერთვა უნდა და მაინც თეიმურასთან შურიძიების გამო. და ამას იმიტომ გეუბნებით რომ აი ბარაკოს ეპოქის გერმანელი პოეტია, ერთი რომელმაც დაწერა ანდრიას გრიფიუსია კატარინა ქართველი, ანუ გაუტეხელი სიმტკიცე. და იქ მცდარი აზეწერია იმას დაკვირდებს რომ შაჰაბას ქეთევანი უყვარდაო და არ უპასუხო ამ სიყვარულზე ქეთევანმა და ამიტომ გაბოროტდა მის მიმართ. ანუ ეს არ არის. არ მტკიცდება, რა თქმა უნდა, ეს მცდარია. და ესე იგი ღირსების შელახვის მიზნით კიდევ უფრო მეტად. რა თქმა უნდა, ღირსების შელახვა ეს არ ამარტო მისი, არა მთელი საქართველოს ღირსების შელახვა იყო, ხო? და აი თქვენ ვძარეთ რომ რა იყო ამის დანიშნულება, ეს არ იყო მარტო ერთი ადამიანის გაწერვა, თუნდაც საკუთარი სულის ხსნა. მთელი საქართველო იყო, მთელი საქართველოს მომავალი იყო დამოკიდებული ამაზე, იმიტომ რომ აი ერთ-ერთ ისტორიაში შევინარჩუნდებით თუ არა საქართველოს, ხო? ერთ-ერთ ისტორიაში აი ვახუშტებას გატიონი მაგალითად ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ერისათვის იმას, თუ წარჩინებულები და მაღალი ფენა როგორ მოიქცეოდა, ისევე ექცეოდა დაბალი ფენაოდა. მაგალითი მოყავს მაგალითად ვახუშტებას გატიონს, რომ აი მოდა სამცხე ჯავახეთშიო შიშის გამო რომ თავადები და წარჩინებულები გათათრდნენ, ამის გამო უკვე დაბალი ფენების გათათრდნენ და მათ სარწმუნებლად ერონებას კი დაგარბესო.
دامیتو مسای که توانست نهیل مالو ارسام نهورس نهیل مادام میانی با مرتل گذار چنین سکارت و رگو تسلیه رات اسای ولت کامد خورت سر دخواه نهیلت خو ماتی مقالیتی خورت کامد پول اسپس مقالیتی سمیم سمی روما یه سری کالبدانی آب خد دیده بولی دیده پادی روم تاب سیده و سرت کامد بیزاریس ماشین چون را دعوت چنیه خو چون وقت مرتی گاویت کلا رومای چون چون ما سازگار دوی بام تو رومسینم دویی است. اگر هگاه که تا مدامی چون تو خوری آتا تو ویست ویست خو تو تیشه ولی مدامی هنیش رو میتره سخورم دام سام کرد میسایر سوند کرد تا کوکسی میسازه ولی برام دزارشی بیاد و دایی مدت زار وقت هم تو خانده خر. اما سیمیت کام این درام چون ویستی تای مدیتیناتیس موبیلی است مثلاً دکو ماره باتون دست رو. اما گاریت اما بیست رو سادامی هنی ترامول شخصی خبس. دام تو چیتی شبا تو آرگار دایی صورت گایی تیشه بوده شیل باد خود آفرسیگز نوشیم که نیست آمده با مگرام آمده روسیس ایتیشه با گونه با ایتیشه با آقایت سنوبلیورم که تو اثر نرگونه مارگاتیش و سالونه بازی قدر لطولو دا لطول آرشه بود که دیگه اینو شهود زلبلی آدمیه نم فیزیکورات کاوت سلو آماس توخ میتی آلاری سیم دروس ماست آمید گان سخته با کارتولی هایی گرپی مقالات آمی اروپولی هایی گرپی سگان خو آخ خودش پیشتری است میدن آن خم هرتی روم بلیس مسازد لیه ریپس دخم هرتی سکوالی خود بیشه نیش نم بتوانم شهود لبیلی است من این سر مورد گنری هم خر مامان داد اتولی که پیش بیخسند پدیش شگفت خود نیت رومل تا رولی دام نیش نلو با ما تی خواهد لی اودی دسیا که تمام دادو پلیس تا میدن از لبیس شن خواست رو موقتیا میسمت میدن از لب ما چه نمده راشتر بیزلیات که هم کاتولیک بوده بریم میسیونر بیگونه نیستن رگرد سویتیت تا گورشیت ساکرتوشیت کندات میاد سات مات ساشوال برام ایروت آذاری دایلوت سات. دیا از خودش اولیم کاتولیک بوده بچه ها باب دارن سیس میسیم کلا ویست خیلی سنتی لبی ساکرتوشی ماشین دکرات تیمور ازی زوله بی تامیشیم دیگه تر مگه دیگه نیاد رو مامیشیم دیگه کی دوی زوله بی تیمور ازی شهوری بی دشاه باس داشتم دیگه پیرو درس متخواه تیمور ازی تیمور از مشاه باسی خویس نتی لبی دبیری پولیسیس باعث داشت آباس ما و تارو مارویتیو کاتولیک ما موی پارسو آن کارمیلی دم تایی بسو آن هارویتیو داغ کته سودا میره کاتولیک ما گوری آسینه تو کنن زمستا تایی سکارتلشی چامو آبردنه تست ناتی لبی دا دیدی پاتی بید شه خودا تا ویت میده دیدیس نشت ناتی لبس هت که باهم دا میشه تایی مورزی داد دیدی پات تو کنن کی تو خس میده رو میشه کاتولیک تند دکاوشی لبی خو تو شیز لبا ما به دویت هودن چواری میکروفون سه دب دا تیخ مات لوبا دم میری توی سطح کاری خب آخر خب میشم مواسترب. آنو کاتولیک بوده کارش رو بیشتر سه دیپو مدتی رو اتصال بله هم روزی دوشان جنگی مقالات هم بابسه سه ترقات سه روم. آدرس دوباره بسه سه روم میرت میوه سه سلول بیتان هرتا تو از پدرش روی ایس اتصال بی. اما سند کارش رو بیت میپوآ کولبکی آنیاری استی میشه کلواری. ارومل مدت پرانگولت گام است. از خاله پیکار رو تسرس نه ترکنید. ایت سریع ماشین سه ترقات سه تیکو سه سازی نام دیو اتصال بی. شون این مثلاً که تو اتاق کاشی دید، در اصل با من است. ایس میسیونه ری برم لسات کنم دزدی هم تیپ هستن دیروز کت مرتلات. میتونی ناتیله بیش کدتر چینی هشی. زود کدات که تو انتظار می‌بودن سینه آخلوسی خوردن میکو پروبینن. نگهش تیم دنام زد کنه سوباری رو نات کنم داد. داده بیت کنم چیشی لیبم خالد مگرام. ایت اریام هم اکرام چون است. یکی وسیاره بدی تو ماسو. که تو اند تو پاسو. آنو چون تنی زیاره بوداو. آن را سعی می‌کردی است. سنو بدات سولی. آن می‌تونه وزیر بیاد که دم می‌بره سه صدر پریاد از آخر بولی. اخلاق نیست می‌سکید خوارم. مگر من تفیتون به. ای سخت شد خو. رگور وزیر به کاتولیک مرت می‌دهد بس خو. نتفیتون به مامان مروزی از کاتولیک تویش به پدر زیر است او باری خو. از آدمیانی تفیتون به آم و بسرم ماس پرزنولیت سی سرتون رو بیس. آرمیو دوبل بیا.
თვითონ ადასტურებს ამას. ანუ წინამორბეში გამოდის ხო თუ ბრენდულზე საზონების არ მეტო არ მართმაიდებ. ისე როგორ ეზიარებოდა. ბატონო ეზი ხან რაში ჭირდებოდა რა თქმა უნდა ჩვენ გვითხვით რომ მას ჰქონდა ეკლესია და ის მეორე მღვდელი მის წამებამდე ცოტა ხნით ადრე გარდაიცვალა. ისა თქვათ გაბახმადიანთა ის გიორგიზია საუბარი ხო? ანუ ესე იგი არ ჭირდებოდა მას ამის ეს რაღაცა თუ მას ხიქნებოდა ეკლესია. ხო ეს რა თქმა უნდა თვითონ იარიარებს ამას და სხვა შორის როდესაც ქეთევან წამებულის ამბავი გავრცელდა ძალიან ზრდა ფსოპიოში, მაშინდელ ფსოპიოში და 12 ენაზე დაიწერა მის შესახებ სხვადასხვა ნაწარმოებები და ითარგმნა. ძალიან დიდი რეზონანსი ჰქონდა ამ დროს რომ რომის კათოლიკური ეკლესია მართლა გადაწყვიტა მისი კანონიზაცია ელემენტურად ქნებაც კი შედგა. მაგრამ მოითხოვეს დოკუმენტი, რომ რა დოკუმენტი საფუძველზე შეგვიძლია ჩვენ ვაღიაროთ, რომ ამ ადამიანმა უარყო პარტიპედებობა და გადავიდა კათოლიციზმში. ასეთი დოკუმენტი ვერ მოიძებნა. თვითონ 1640-ს თვითონ ამ ამბროზიო დაადასტურა, რომ ის იყო ის დარჩა კეთილმოწყობილი წამებული თავის არწმუნებაზე, არ უღალატია მას ამ ბერძნული წესისთვის და არავითარ შემთხვევაში თქვა ამის გავსი რამე არ შეიძლება. მაგრამ კიდევ ერთი მომენტი არსებობს, იცით? იმას რომ კათოლიკობა მიიღო, ხო, მაშინ აბაზე მას არ დაწამებდა. რატო? იმიტომ რომ ევროპა, ევროპა იყო ირანის მოკავშირე ოსმალეთთან ომში. და იყო და ეს კათოლიკია უკვე და ევროპა დაიცავდა თოთ ამ ბატონს, აღარ დაჭირდებოდა მისი სამეფო. და გარდა ამისა, რუსები იყვნენ ისე ჩვენ თქვით, ხო, დაინტერესებული მისი გამოხსნით და გადარჩენით, ხო? მაშინ თუ ის მართლმადიდებლობას უარყოფდა და გადავიდოდა კათოლიციზმზე, მაშინ ხო, ასე მაშინ სადაც დაეკარგებოდა ყოველი ამასა რუსიანჩები, ასე გაცხარებით აღარ მოითხოვდნენ, ხო? ამ დიპლომატიური მისია აღარ მოთხოვდა მაშინ. შეხვებას მის კათოლიციზმს თუ ის უკვე კათოლიკე იქნებოდა. ანუ ყოველგვარი საზე და ყოველგვარი საფუძველზე თქვა უნდა მას ეცლება და ის ფაქტი თუნდაც ჯერ არც იცის კაცმა რომ ეს ნამდვილად მოხდა ასე თუ არა. ესე იგი, რომ თქვათ ლოცვას მოწყურებული კეთევანი ღვთისმშობლის ხატის წინაშე კათოლიკური ეკლესიაში ლოცულობდა თქვა. ეს სულ არ ნიშნავს კათოლიკეობის მიღებას, მაგრამ ესეც არ არის დადასტურებული თუ ასე იყო თუ არ იყო ის რა თქმა უნდა. თავის არწმუნებას რა თქმა უნდა არ უარყოფთ ამაზე, ეჭვი არავის არ გვიპარება და ეს რა თქმა უნდა თვითონ დამტკიცებული იყო, რომ არა, აღარ მიიღო კათოლიკური ეკლესია, აღარ აღიარა, აღარ მოახდინა მისი კანონიზირება. და თქვა რომ და ეს მომავალში სრულდება უბრალოდ რამდენიმე წუთი რჩება, სულ 2 წუთი დაახლოებით და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ წმინდა ნაწილები არის ჩვენთან, წმინდა ქეთევან დედოფლის და ინდოეთის რესპუბლიკამ 2021 წელს მუდმივ მფლობელობაში გადმოგცა, როგორც აღნიშნეთ, ალავერდში იქნება დღეს წმინდა ნაწილები გამოგზანებული, ხელის ნაწილი, ხომ თუ არ ვცდები, მამა დავით? წმინდა ნაწილი, რომ 1723 წლემდე ის ხელის და ის ნაწილი, რომელიც მკლავის ნაწილი, რომელიც იყო აი მე შეიძლება საქართველოში, ანუ კერძოდ თემურლას მეფემ ალავერდის ტაძრის მის ქვეშ, ტრაპაზის ქვეშ დაასვენებინა, ის დაიკარგა. მაშინ მაგრამ მე როგორც ხემძანეთ ეს აღმოჩნდა სხვაგან, გოა იქნება, ეს ბელგია იქნება, რომი იქნება, სხვადასხვა ქვეყანაში, პორტუგალიაში აღმოჩნდა კიდე და შემდეგ როგორც ჩანს ამ ყველაფერის მოძიება მოხდა და ასე და ახალ მონაწილებზია საუბარი, არ ვიცი, მაგრამ თავარია რომ და ეს შედეგზე რო ვისა უბრალოდ არა მხოლოდ მე-17 საუკუნეში, არა მხოლოდ იმ კონკრეტულ ისტორიული იმ კონკრეტული ისტორიული კონტექსტის გათვალისწინებით, არა შემდგომ, თქვა, შემდგომ საუკუნეებში და დღეს ჩვენ რამდენად ვაფასებთ და ვიაზრებთ. ეს არის რა თქმა უნდა, აი რომელიც საზოგადოებას ერთ რაღაც აწუხებს, ხო? თითქოს როცა ჩვენ საუბრობთ ღირებულებებზე და ჩვენთვის ქრისტიანებს ეს თავი ღირებულება არის ქრისტე. მაგრამ გარდა ამისა არსებობს სამშობლო, არსებობს ოჯახი და სხვადასხვა ღირებულებანი, ხო? თითქოს ამ არც კატეგორია ადამიანებს, რომლებიც ებძვიან, თქვათ, რაღაც ფუნდამენტალიზმს რწმენაში და ამ ბრძოლაში ამ თავს ღირებულებებს უკვე უარს ამბობენ. უკვე საწმუნოებაზე ის კი უარს ამბობენ. გასაგებია, რომ შეიძლება რაღაცას ებრძოდეთ, თქვათ, ისეთ ფუნდამენტალურ გამოვლინებებს, რომელიც თქვა, უნდა ჩვენც არ მოგწონს. მაგრამ ამაზე რომ თელ საწმუნოებაზე და თელ ღირებულებებზე ამაზე ყველაფერზე უარი თქვა. ხო, ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება, ეს არ ნიშნავს გაუნათლებლობას, რომ ადამიანი 21 საუკუნეში არის, თქვათ, იმ ღირებულების დამცველი, ხო, რომელიც ასეთი სისხლით მოგვიტანეს ჩვენ-ჩვენმა წინაპრებმა, ხო? ასეთი ადამიანი, ასეთი დედოფალი, ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვა, რომ ასეთი სუფთა, ასეთი წმინდა, ასეთი თავისი ცხოვრებით აბსოლუტურად ისეთი ადამიანი, რომელიც აი თავისი ცხოვრების წესით, თავისი აი თავისი ნათელი ცხოვრების წესით, რომელიც აი სულიერი ქნარით თითქოს მთელი განათა ინდივიდუალური სამყარო და ეს ნათელი დღემდე მოუძებს ჩვენს თემსოფლოში არ არსებობს, ხო? ასეთი ადამიანი აი რო ყავს ეგარი ჩვენი ბედნიერება და ეს არის აი ჩვენ გვყავს ქართველებს უამრავი ისეთი რაღაცა, რაც რომ არ გაქვს უნდა გამოიგონოთ, არა და გაქვს და რა თქმა უნდა ყველაფრით რაღაცნაირად უნდა
ვისარგებლოთ, რომ დღევანდელმა საზოგადოებამ ასნაირად აღიზარდოს იმ იდეებს, რომელიც აი მარადის უჭკნობია, ის არ თავდება ეს ღირებულებით იდეა, სამშობლოს იდეა, სარწმუნოების იდეა, რა თქმა უნდა, ეს მარად ფერუცვლელია, ეს არასდროს არ დამთავრდება, ეს ყოველთვის ახალი იქნება, იმიტომ რომ მაცხოვარი ჯუდა ნამბობს, რომ იესო ქრისტე ხო მე იგივე ვარ, უკურნისამდეო, ხო? ანუ ესე იგი არ ეცვლება, მას ფერფერი არასდროს არ ეცვლება და რა თქმა უნდა, მადლობა ღმერთს, რომ დღევანდელ საზოგადოებაში არსებობს ეს საზოგადოება, რომელიც აი დღევანდელ დღეს ჯეროვან პატრს მიაგებს, აი გულიდან წამოსულჩინაგან სიყვარული წამოსულ პატრს მიაგებს ამ ადამიანებს და სხვა წმინდანებსაც, რომელთა მადრიდანაცის საქართველოს. მადლობა ჩვენს დისტანტავად. დიდი მადლობა. ყოველ წმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი დავით თავაძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. 9 საათი შესრულდა, მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა და ლოცვის შემდეგ სტუმართან ერთად დაბრუნდებით ყოველ სტუდიაში. სათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმა ერთება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეტირა არამე საკვერთხი არ აქთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა
შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გაამთლიანე საქართველო. დავუმდით ეთერში სტუმართან ერთად წმინდა დიდმოწამე ქეთევან დედოფლის მარტვილობიდან 400 წლისთავთან დაკავშირებით თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ჩვენი სტუმარია კონფერენციის მონაწილე სასულიერო აკადემიისა და სემინარიის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის გამგე, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ლელა ხაჩიძე. ძმომშვიდობისა, ქალბატონ ლელა. მშვიდობის. და ეს არის გილოცავთ დღევანდელ დღეს და დიდი მადლობა მოგზანებისთვის. თქვენც გილოცავთ. და მადლობას გიხდით იმისთვის, რომ მომეცით შესაძლებლობა ვისაუბრო ქეთევან დედოფლის შესახებ. დიდი მადლობა თქვენ. დიდი პატივია. დიდი მადლობა. როგორც უთხარით მაყურებელს, 23 სექტემბერს გაიმართა თბილისის სასულიერო აკადემიასა და სემინარიაში სამეცნიერო კონფერენცია, რომლის მონაწილეც ერთ-ერთი მოხსენებელი თქვენ ბრძანდებოდით, რომ უთხრათ მაყურებელს, როგორ ჩაიარა სამეცნიერო კონფერენციამ და კონკრეტულად თქვენი მოხსენება რას შეეხებოდა, რა საკითხს? პირველ ყოვლისა, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ყველა მნიშვნელოვან ისტორიულ თარიღს, ტრადიციის სამებრ, შესაბამისად აღნიშნავს საქართველოს ეკლესია. და მათ შორის თბილისის სასულიერო აკადემია და სემინარია. კონფერენცია მიეძღვნა დიდმოწამე ქეთევან დედოფალს. ესწრებოდა ყველა პედაგოგი და სტუდენტები. მოხსენებები, ოთხი მოხსენება იყო წარმოდგენილი ამ დიდი მოღვაწის ღვაწლს სხვადასხვა კუთხით წარმოადგენდა. მეუფე ანანია ჯაფარიძემ ისაუბრა ეპოქის სირთულის შესახებ და ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მრავალჭერნახულ ისტორიაში ეს პერიოდი განსაკუთრებული, განსაცდელი იყო. საქართველოს ისტორიის კათედრის გამგემ პროფესორმა სერგო ვარდოსანიძემ ისტორიული წყაროების შეგვახსენა და გაგვაცნო. პროფესორმა ელდარ ბუბულაშვილმა ქეთევან დედოფალთან დაკავშირებულ სიწმინდეებს ისაუბრა. ჩემი მოხსენება ეხებოდა ქეთევან დედოფლის სახის ასახვას ქართულ მწერლობაში. როგორი იყო ეს სახე? ამასთან დაკავშირებით რომ ისაუბრეთ. ანუ უკავშირდება ბუნებრივია რეზონანს, ხო, რაც ქონდა ქეთევან დედოფლის ქართულ მწერლობაში. იმიტომ რომ ქეთევან დედოფლის ამებამ მხოლოდ ქართულ მწერლობაში არ აისახა.
უშუალოდ მე გულისხმობ ამ შემთხვევაში ლიტერატურას. აი სახა მატიანეში, რა თქმა უნდა, და გვაქვს რამდენიმე საინტერესო თხზულება. მოგიხსენებათ, რომ ამ ფაქტს დაესწრო ბევრი უცხოელიც და დედოფლის, კეთევან დედოფლის ამებამ მათზე უდიდესი გავლენა მოახდინა და გვაქვს არაერთი ცნობა უცხოელი მწერლებისაც. ამიტომ დაკონკრეტებას საჭიროებდა საკითხი და მეავირჩიე ქართულ მწერლობაში, კერძოდ ძველ ქართულ მწერლობაში, როგორ აისახა ეს დიდი ისტორიული მოვლენა. აბა და როგორ აისახა და ეს არ იყო მხოლოდ მე-17 საუკუნეში, ხო? მაგრამ გაგრძელდა სხვა საუკუნეში. გაგრძელდა, დიახ. მხოლოდ ძველ ქართულ მწერლობაში არა. დედოფლის წინაშე ვალი მოიხადა მე-19 საუკუნის მწერლობამ, უახლესმა ქართულმა მწერლობამ. ეს იმდენად ვრცელი თემაა, რომ ერთი გადავწყვიტა მხოლოდ ერთი მხარე მეჩვენებინა, იმიტომ რომ უსასრულოდ შეიძლება ამაზე საუბარი. ისე საინტერესო და ალბათ კანონზომიერია, რომ პირველი ჰაგიოგრაფიული ძეგლი, რომელმაც ჩვენამდე მოაღწია, ქვემო ქართლის დედოფლის წამებას აღწერს. 12 საუკუნის შემდეგ კვლავ დედოფალი აღესრულა მოწამებრივად. და ეს ამბავი, როგორც თქვი, მთელ საქრისტიანოში გავრცელდა. კეთევან დედოფალს სათანადო პატივი მიაგო ქართულმა მწერლობამ. არ დარჩენილა არც ერთი გამოჩენილი მოღვაწე, რომ თავისებურად არ გადმოეცა თავის შემოქმედებაში ეს ამბავი. ბევრი წყარო გვაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, მათ შორის უპირველესია მეფე პოეტის, ქეთევან დედოფლის ვაჟის, თეიმურას პირველის პოემა, ხო? წამება ქეთევან დედოფლისა, რომელსაც ქეთევანიანსაც ვუწოდებთ ხოლმე შემოკლებით. მოდით ჩამოვთვალოთ აი ეს ავტორები, ვინც ასახა ძველ ქართულ მწერლობაში ეს დიდი მოვლენა. დავით გარეჩი მოღვაწე ბერები, მათ შორის გრიგოლ დოდორქელი, რომელსაც ეკუთვნის საგალობლებიც და ისტორიული თხზულებაც. მღვდელმონაზონი კოზმანი, თეიმურას პირველის მიბაძვით ქეთევან დედოფლის წამება დაწერა დიმიტრი ბაგრატიონმა. ანტონ კათოლიკოსს ეკუთვნის შესმა და მოთხრობა ღვაწლთა და ვნებათა წმიდისა და დიდისა მოწამის დედოფლისათა. ქეთევანის წამება დაუწერია თეიმურას ბაგრატიონს. სულხან საბა ურბელიანსაც ქეთევანიანში ჩაუმატებია სამი სტროფი. ქეთევან დედოფლის წამებას ეხება ბესარიონ ორბელი. ქეთევანის სახელი საინტერესო მოვლენაა. მიუმატებიათ თვით იოანე პეტრიძის ერთ-ერთ საგალობელში 13 სექტემბრის. ნიკოლოზ თბილელს სადღესასწაულოში ჩაურთავს კონდაკი ქეთევან დედოფლისა. მის შესახებ საინტერესო ცნობებს გვაწვდიან ფარსადან გორგიჯანიძე, ბერი ეგნატაშვილი. აი ნიკოლოზ თბილელი საგალობელში ქეთევანს მოიხსენიებს როგორც მეორე მზე ქართველთა. ალექსი მესხიშვილმა რუსული ტიპიკონის საფუძველზე შედგენილ თვენში 13 სექტემბერს ქეთევანის ხსენება შეიტანა. აი როგორც ხედავთ, რაც კი შეეძლოთ ძველ ქართულ მოღვაწეებს, ყველაფერი გააკეთეს ქეთევანის ხსენების უკვდავსაყოფად. და როგორ არის წარმოჩენილი საქართველოს მნათობი ეს? ძალიან დიდი წმინდანი ჩვენი ქვეყნისთვის ქართულ მწერლობაში. ყველა ნაწარმოებში ალბათ განსხვავებულად, ხო, ბუნებრივია? ხო, განსხვავებულად, რა თქმა უნდა, თუმცა შეფასება ერთსულოვანია, თავისთავად ცხადია. აი თეიმურაზის შემოქნახეთ რა მოხდა. ქართული არის, როდესაც დედაზე უნდა დაწერა. აქ ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა, როგორც ჩანს, აი ასე გამოდის. თეიმურაზ პირველი, ახლა მოგეხსენებათ, რომ
მაინც სხვა ტიპის პოეტი იყო და მის ვრცელ შემოქმედებაში სპარსოფილური ტენდენციები ჩანს. ლიტერატურას გულისხმობ. ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება სპარსეთის წინააღმდეგი იყო, მის ლიტერატურა, სპარსული ლიტერატურა ძალიან დიდ შეფასებას აძლევდა. ხო და თეიმურას საყვედურობდნენ აი ამ ტენდენციების გამო. მაგრამ ქეთევან დედოფლის მონუმენტურმა პიროვნებამ ქართული მწერლობის ხაზით შეცვალა. ეს მრავალფეროვანი მისი მრავალმხრივი დამსახურებიდან ერთ-ერთია. აი სწორედ ამაზე მინდა რომ ვიფიქროთ და გავამახვილოთ ყურადღება. ქართულ მწერლობაში გაცოცხლდა ისტორიული ეპოსი, ქართული სინამდვილის აღწერა, არა უკვე მოგონილი და ფანტასტიკური ამბები, რაც ძირითადი ტენდენცია იყო ამ საუკუნეების. ახალი მიმართულება წარმოიშვა თეიმურაზის პოემით ქეთევანიანი, მაგრამ ვიმეორებ, ეს განაპირობა ქეთევანის პიროვნებამ სხვაგვარად შეუძლებელი იყო. სამართლიანობა მოითხოვს ითქვას, რომ ისტორიული სინამდვილის ასახვა ჩვენი მწერლობისთვის უცხო არ იყო. ჩვენი ძვირფასი ჰაგიოგრაფიული მწერლობა ამავე დროს ისტორიული მნიშვნელობისაც ხომ არის? ივანე ჯავახიშვილმა ქართული საისტორიო მწერლობას კი უწოდა ქართულ ჰაგიოგრაფიას. ამას ემატება ქართული მატიანე, ქართლის ცხოვრება. მაგრამ თეიმურაზმა ეს ნაკადი შეიტანა საერო მწერლობაში და ამის შემდეგ არჩილი მოდის შემდეგ და მთელი რიგი მწერლები წამყვანი ხდება უკვე ეს მოტივი. აი ეს არის ქეთევანის მრავალმხრივი ღვაწლიდან ერთ-ერთი, რაც აღნიშნას ნამდვილად საჭიროებს. რაც შეეხება სხვა მწერლებს, მათთან როგორ არის ქეთევან დედოფლის სახელწარმოჩენა? ყველა მათგანი ყურადღებას ამახვილებს თუ რას გაუძლო ქეთევან დედოფალმა და სხვადასხვაგვარად აქვს ეს აღწერილი. თეიმურაზ პირველს, თეიმურაზ ბაგრატიონს, ამ ჩვენს განსწავლულ მოღვაწეს, გრიგოლ დოდორქელს. აი, როდესაც თეიმურაზი ამას წერს, ნახეთ, ეს ასე აქვს გადმოცემული: მერმე გაუბეს ხელფერხნი, გაძაბეს განამაჯები, გაზით დაგლიჯეს ძუძუნი, დაადვეს მხურვალე საჯები, აღმაახეთქნეს კეფანი, ვა თქმითა აქვისაჯები. ანუ ამ სატანჯველის აღწერაც კი სასჯელის ტოლფასია. წამების მძიმე სურათი აღწერილი გრიგოლ ხუცეს მონაზონთან, ვრცელი ციტატია: მყის დაასხნეს ხელნი იგი ბილწნი მტარვალთა, განაშიშვლეს წმიდა იგი და პატიოსანი გვამი მისი, და განერთხეს ხელნი მისნი და განბასრეს იგი, მოიხვნეს მარწუხნი და განახურვეს და დახლიჩნეს ძუძუნი სანატრელისანი, ეგო იგი ვით არცა კლდე შეურყევლად, ხოლო იგი იტყოდა: უფალო იესო ქრისტე, მსწრაფლ განიყვანე სული ჩემი, და ნაკვერცხალი აღსნებული დააყარეს სიხწოლარეთა მათ ხორცთა მისდა, და ყოველთა მას შინა სატანჯველსა ილოცვიდა ღვთისა მიმართ და ევედრებოდა დაცვისათვის, ქვეყნისათვის ისა. ცხელი შანთი მიუტანეს ბროლის მკერდთან, ცხელი რკინა საქართველოს გულს რომ კვეთდა, წერს ანა კალანდაძე. ნამდვილად რთული მოსასმენია, ხო? ხო, და აი ადეკვატური ასახვა დიდი ქართველი პოეტის მიერაც, ისევე როგორც იმ ჩვენი ძველი ავტორების. დიო. ციტრა: ქეთევანის წამება მხოლოდ მისი აღსასრულით არ შემოიფარგლება. მთელი მისი ცხოვრება იყო მოწამეობა. და ამას ადასტურებს პოემაშივე ნათქვამი მისი სიტყვები: არ დარჩა სოფლის სასჯელნი
ჩემზე და მოუდებელნი. Და მართლაც პოემაში წაღწერილი და ისტორიიდანაც ცნობილი სხვა წყაროებითაც, რომ შირაში დატყვევებულ დედოფალს ორი შვილიშვილი ახლდა თან არა, ლევანი და ალექსანდრე, რომლებიც რაღაც მატებდნენ ძალას და ორივე მკაცრა დაისაჯა. ხო, პოემაში აღწერილი არის გლოვა, თვალთა წამართვეს სინათლე, დაბნელდეს ცათამდებელნი, ორ საფლავთან მიმჩდარი დედოფალი გოდებს ამას. გრიგოლ ხუცეს მონაზენი გვამცნობს, რომ დედოფალს თავისი სამლოცველო ჰქონია, სადაც იყოფიდა ლოცვითა და ვედრებითა დღე და ღამე წინაშეღმრთისა. ამას თეიმურას პირველიც ადასტურებს. დღე და ღამე გასწორის, ლოცვა ჰქონდა წიგნის კითხვა, ევედრების შემოქმედსა უნდა მისგან განაკითხვა. საინტერესოა, რომ ქეთევან დედოფლის ნაქონი ლოცვანი აღწერილი აქვს თედო ჟორდანიას, ჩვენ ძველ მკვლევარს, რომელიც მიუთითებს, რომ წიგნს, ახლა ციტატას ავიკითხავ, ქვემო აშიებზე ატყვია ცრემლთაგან დარჩენილი ლაქები, აქა-იქ სანთლის ნაღვენთი, ერთ ადგილას ატყვია სისხლის წვეთი. გიორგი ლეონიძემ ლექსი უძღვნა ამ ლოცვანს: მე მისი ხელში აღება რამ უნდა გამაბედვინოს, ზედ ცრემლის ლაქა აცხია ვიღაცას უნდა ეტირნოს, ვიცი ვინც არის პატრონი ან წიგნი ვისაც ხლებია, მისი მიმკრთალი ფურცლები სიმწარით იკურცხლებიან. ძალიან ემოციური ახლა იმის მოსმენა, რაზეც თქვენ საუბრობთ. ხო, მით უფრო, რომ ქეთევან დედოფლის ცრემლით დალტობილი ლოცანი დღეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრშია დაცული. მე-20 საუკუნეში გაგრძელდა ბუნებრივი, ახლა თქვენ სწორედ ამ თემაზე საუბრობთ. დიახ, ეს ხაზი ქართული ლიტერატურა და პოეზია კვლავ ეხება ამ თემას. და ეს არის მუდმივი თემა ქართული მწერლობის. მე აქ მინდა ყურადღება გავამახვილო ერთ საკითხზე, რომელზეც კონფერენციაზეც, მოხსენებაშიც ვისაუბრე. ჩვენმა შესანიშნავმა მეცნიერმა და ნათელმა პიროვნებამ, ეს ადვილი არ იყო იმ ეპოქაში, პროფესორმა გაიოს იმედაშვილმა ყურადღება გაამახვილა თეიმურაზის ეპოსის კავშირზე მარტვილობებთან. ანუ ჩვენი წმინდანების წამების აღმწერელ ნაწარმოებებთან. შაჰის მიერ მოგზავნილ პირს დედოფალი ასე პასუხობს: წარვეთ, არ ქვიმათ, მოვიდნენ და აღასრულონ ბრძანებული მათი ყოველივე, რამე თუ მე მზა ვარ ქრისტესთვის სიკვდილად. და უკვე ჩდება ეს ასოციაცია, რადგან ჩვენ ჰაგიოგრაფიაში ხშირად გვესმის მსგავსი სიტყვები. ამ სიტყვებით და არაერთი სხვა ნიშნით ნათელი ხდება, თუ რა ახლოსა თემურაზის პოემა ჰაგიოგრაფიულ ნაწარმოებებთან. მეცნიერის სიტყვით, წამება ქეთევან დედოფლისა თემატიკით, სიუჟეტით, პოეტური სახეებით, ლექსიკით და საერთო განწყობილებით მარტვილოლოგიურ ჟანრთან მისი დამოკიდებულების საკითხსვამს. მართლაც, პოემა იწყება ღვთისადმი მიმართვით, მისი ქებით, საწუთრო სამაოების სწრაფწარმავლობის აღნიშნით. მეფე პოეტი მაცხოვარსა და მოციქულებს სთხოვს დახმარებას, დასაწყისშივე მარტვილობათა მსგავსად აღნიშნავს თავისი თხზულების საგანს და მიზანს, აღიარებს საკუთარ უმწეობას და უფალს სთხოვს შეწევნას. მზის ქეთევანის წამება ვიცოდე რა საქმენითა, ღირს მყავ ცოდვილი მე ესე, რომ მათქმევინო ენითა. ბატონო ლელა, დიახ, ძალიან დიდი მადლობა მართლაც. თუ გნებავთ რაიმე მოხსენებასთან დაკავშირებით, რომ დაამატოთ და ზოგადად, რომ ესე იგი დასკვნის სახით თქვენი დამოკიდებულება წმინდა ქეთევან დედოფლის მიმართ და ზოგადად
ჩვენ საუბრობთ აი პირველ სტუმართანაც მოძღვართან ვისაუბრებთ ქვენთანაც რომ ეს მარტო მხოლოდ მე-17 საუკუნის ამბავი არ არის ეს მისი მარტვილობის შედეგი გაგრძელდება დიდხანს ხომ დიდხანს მოვიმკით ამ შედეგს და იმას რაც დასწესა წმინდა ქეთევან დედოფალმა ანუ თქვენი დამოკიდებულება და რამდენად არის გაცნობიერებული მისი ღვაწლის შედეგი მისი მოწამეობრივი აღსასრული შედეგი დღეს რამდენად ვაფასებთ ამას და თუ გრძნობთ პასუხისმგებლობას იცით რა მე ვფიქრობ რომ ყოველი ქართველისთვის აი ნებისმიერი ქართველისთვის ქეთევანის დამოკიდებულება ქეთევან დედოფალთან ადეკვატურია. შეიძლება ვერ გადმოგვცენ, ვთქვათ, რამ გამოიწვია ეს განცდა, მაგრამ ქეთევანის ხსენებაზე ყველა ქართველი გრძნობს გარკვეულ პასუხისმგებლობას. რისთვის ეწამა ქეთევან დედოფალი და როდის? ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. ვთქვი და გავიმეორებ ცნობილ ფაქტს, რომ განსაკუთრებული განსაცდელი ჟამს. როდესაც საქართველო ფაქტობრივად აი გადაგვარების წინაშე დგას, რადგან მის წინ არის შაჰ-აბასი, რომლის განზრახვა, ნუ პრეცედენტოა, აყრა მოსახლეობის და საერთოდ გაქრობა რა აღმოსავლეთ საქართველოს ამ ნაწილის. რა რეაქცია აქვს ამაზე ქართულ საზოგადოებას? იცით რა, იმ გამახმადიანებულ ხელისუფალთა, ერთმანეთთან დაპირისპირებულ მოძმეთა, საპირწონეთ ქეთევან დედოფლის ფიგურა ჩანს, რომელმაც ძლია ყველა ამ სირთულეს. ქეთევანის წამება სარწმუნოებისთვის მოხდა, მაგრამ ამას დიდი პოლიტიკური ეროვნული მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან ამ ფაქტმა განაპირობა სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის გადარჩენა. შემდეგი ორი გამარჯვებული ბრძოლა ქეთევანის წამების შედეგია. ძალიან დიდი მადლობა, შეგვეძიოს. ასე საინტერესო რომ გადმოვეცით და მიაბეთ ქეთევან დედოფლის შესახებ. კიდევ ერთხელ გილოცავთ ქეთევანდელ დღეს და დაგემშვიდობებით. და ყველა ქეთევანს მოულოცავთ. რა თქმა უნდა, ჩვენს პროდიუსერს ასევე განსაკუთრებით ქეთევან ვაშაკიძეს. და შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სასულიერო აკადემია თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის გამგე ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ლელა ხაჩიძე. ძირე ვიდეო როლის შემდეგ მომდევნო სტუმართან ერთად დაუბრუნდებით სტუდიაში.
ყოველ ხუთშაბათს საღამოს 8 ნახევარზე საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემას „გპასუხობს მოძღვარი“. დაგვირეკეთ ნომერზე 2-30-15-15 ან მოგწერეთ პირდაპირ ეთერში ტელევიზიის Facebook გვერდზე და დასვით თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. ყველას კიდევ ერთხელ ვაგრძელებ გადაცემას შემოგვიერთ და საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ქალბატონი თინა თიმცერცვაძე. ვისაუბრებ დებატების ხელოვნებაზე, ახალგაზრდების ინტერესზე და ასევე ღია კარის დღეზე, რომელიც 28 სექტემბერს გაიმართება. მოგესალმებით თინა თი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. საუბარი არის დებატების სკოლაზე, ხო? დებატების სკოლა გამართავს ღია კარის დღეს მზიურში. დიახ, დიახ. უთხრათ ესეც მაყურებელს. ზოგადად დებატების კულტურაზე ვისაუბრებ. ესეთი აქტუალური თემა არის, დებატები გვეხმარება იმის წარმოჩენაში, რომ აი ეს საკითხთან დაკავშირებით არსებობს სხვადასხვა მოსაზრება, რომელია სწორი, რომელი ვთქვათ ნაკლებად სწორია და ასე შემდეგ. მაგრამ ხშირად ჩვენ ვუშვებთ შეცდომებს ამასთან დაკავშირებით, ამიტომ სწორი მიდგომა დებატების სწავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენი სკოლის მიზანზე, მისიაზე რამდენიმე სიტყვით გითხარით და შემდგომ უკვე ღია კარის დღეზე გადავიდეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დებატების შესახებ, რა თქმა უნდა, ბევრი ასოციაცია არსებობს და ყველაზე მნიშვნელოვანი რა მიზანით ჩვენ გვაქვს, ეს არის ერთი ჩვენი დიდი პროექტი, დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომლის სახელწოდებაც თავად ამბობს იმას, თუ რასაც ემსახურება დებატები. ეს პროექტი უკვე მე-5 ფაზას ითვლის და გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მხარდაჭერით უკვე ინტენსიურად მიმდინარეობს აქტივობები სხვადასხვა მიმართულებით. ეს ერთ-ერთი არის დიდი მიმართულება თბილისის დებატების სკოლა და აი თქვენ სწორი ბრძანეთ, ბევრ რაიმეს ანვითარებს და დღეს აი ჩვენ ზუსტად ახლა ვისმენდით არაჩვეულებრივ ამბებს ქეთევან დედოფლის შესახებ ლიტერატურაში, პროზაში. გილოცავთ ქეთევანობას, რა თქმა უნდა. დიახ და მეც გილოცავთ და ნახეთ, ეს ყველა საკითხი დღესაც ძალიან აქტუალურია სწორედ ჩვენს კონტექსტშიც, იმიტომ რომ დებატები ეს არ არის მხოლოდ რაღაც პოზიციების განხილვა და ის, რასაც ჩვენ ვასწავლით, ეს არ არის მხოლოდ კამათთან დაკავშირებული. ჩვენ ვასწავლით სწორედაც იმას, თუ როგორ გავუღვივოთ ინტერესი ლიტერატურისადმი, როგორ გავუღვივოთ ინტერესი ისტორიისადმი, როგორ გავუღვივოთ ინტერესი შემეცნებით მიმართულებით იმ ყველა სფეროში, რომელიც უამრავია და რომელსაც ნებისმიერი ახალგაზრდა შეიძლება შეეხოს. არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში ჩვენ ყველა შეხვედრას ფაქტიურად პირველ შეხვედრებს განსაკუთრებით ამის ახსნით ვიწყებთ ხოლმე. როდესაც ძალიან ბევრი წლის წინ ჩვენ დავიწყეთ დებატების ტექნიკის სწავლება და პირველი სახელმძღვანელოები დავწერეთ, მაშინ ეს იყო მხოლოდ კარგი სიტყვა. ყველაფერს კარგს ნიშნავდა, კარგ ასოციაციებს აჩენდა. ნიშნავდა იმას, რომ ადამიანებს შეეძლოთ საღა დაზროვნება, კონსტრუქციულად მსჯელობა. დღეს აი სრულიად საწინააღმდეგო ხდება და საწინააღმდეგო ასოციაციებს იწვევს ეს და აი ამ სტერეოტიპს ვამსხვრებთ ჩვენ პირველ რიგში და აი ეს ღია კარის დღეც იმიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. აი ახლა 28 სექტემბერს შაბათს გამართება 2 საათზე მზიურში, 8 ოქტომბერსაც გვაქვს 5 საათზე, ისე
მზიონში საგანგებოდ შევარჩიეთ ეს ტერიტორიათ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დაეტიოს, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში მუდმივად მოდის შეკითხვები, რომ რა არის ეს, როგორი სწავლება არის, მე მსურველთა რაოდენობაც ყოველწლიურად მატულობს და წლის განმავლობაში გროვდება და საგანგებოდ ახლაც მინდა ვისარგებლოთ თქვენი ეთერით და ყოველას ვუთხრა, რომ მხოლოდ სასწავლო წლის დასაწყისში გვაქვს შესაძლებლობა, რომ მივიღოთ ახალგაზრდები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მოზარდებზე, ჩვენ გვაქვს დებატები სკოლა მოსწავლეებისთვის მე-7 კლასიდან ზემოთ და სტუდენტებისთვისაც გვაქვს, სადაც ასაკი ასე არ არის შეზღუდული, იქ მთავარი სტუდენტი იყოს და რაც უფრო პატარა ასაკი, უფრო მაღალი გვაქვს ეფექტიანობა სწავლების, ჩვენ მუდმივად ვზომავთ და ვიკვლევთ, თუ როგორ შედეგებზე გავდივართ და რა გავლენას ახდენს მთლიანად პიროვნულ განვითარებაზე ეს სწავლება, მე როგორც ფსიქოლოგიც ვარ ამ მიმართულებით ჩართული და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ვხედავთ და უკავშირებით ზუსტად ამას გვიჩვენებს, რომ აქ მხოლოდ კონსტრუქციულად მსჯელობას არ სწავლობენ, ისინი უამრავ რამეში ერკვევიან, აი დაწყებული პროფორიენტაციით, მაგალითად რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს და თავად დებატების სკოლა, თბილისის დებატების სკოლა საგანგებოდ ზრუნავს ამაზე და მუდმივად აქვს სხვადასხვა პროფესიის ადამიანებთან შეხვედრის შესაძლებლობა ჩვენ ახალგაზრდებს, სადაც იმასაც სწავლობენ, როგორ მოოსმინონ, ანუ ვარჯიშობენ, ასე ვთქვათ, როგორ დასვან შეკითხვები, იმიტომ რომ შეკითხვის დასმაც კი გამოწვევაა დღეს თანამედროვე რეალობაში. დიახ, უმნიშვნელოვანესი. როგორ იმუშავონ პატარ-პატარა გუნდებად, როგორ ითანამშრომლონ ისე, რომ აუცილებლად რაღაც ნათესაობა და სიყვარული არაკავშირებდეთ მხოლოდ, არამედ შეძლონ, რომ გაუგონ ერთმანეთს გუნდში. როგორ შეძლონ გაარჩიონ ძდარი და სწორი ინფორმაცია ერთმანეთისგან და რაც მთავარია, მართლაც გავუჩინოთ ინტერესი იმ ყველაფრის შესწავლის, რაზეც ხშირად ძალიან დაკარგული აქვთ მოტივაცია ახალგაზრდებს. აი თინათინ, ეს ალბათ სწორი მიმართულებაა, ხო და ბუნებრივია ეს გათვლაც არის ალბათ, რაზეც ახლა საუბრობთ, დებატები უკეთესი განათლების, სწორედ უკეთესი განათლება მეტი ცოდნა წარმოშობს ალბათ შემდეგ იმ დებატებს, ხომ საკუთარი აზრი ვითარდება და უყალიბდება ყველა ადამიანს. თუ მათ არ ექნებათ ცოდნა და თუ არ ეჭირათ ხელში ყველა ის აღჭურვილობა, რაც უმნიშვნელოვანესია კონსტრუქციული ფორმალური დებატებისთვის, ისე დებატი იქნება ისეთივე სასაცილო და რაღაცა გასაქილიკებელი, რასაც ჩვენ დღეს ხშირად ვხედავთ ხოლმე სამწუხაროდ. დიახ, სხვის აზრს ვიქნებით და გავლენების ქვეშაც ადვილად მოვექცევით და თავად ჩვენც უფრო მეტად ბიძგი მიმოგვეცემართ პოპულიზმისკენ და დემაგოგიისკენ, რასაც ძალიან ვებრწვით ჩვენ. ანუ ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, ხშირად აი ამის განმარტება გვჭირდება ხოლმე, რომ აი როდესაც მოდიან ახალგაზრდები და კონკურსის გზით ვიღებთ და აი ალბათ ესეც ძალიან საინტერესოა მაყურებლისთვის, რომ აი როგორ ვარჩევთ და რა არის მნიშვნელოვანი ამ შერჩევის დროს. ჩვენ მართლაც საგანგებოდ ბოლო წლებია ვებრწვით დემაგოგიას და პოპულიზმს, ანუ ის, რომ ჯიღის ცემით საუბრობდნენ ადამიანები, ადამიანებმა უნდა ისწავლონ ცოდნაზე დაფუძნებით არგუმენტირებული საუბარი, სხვისი აზრის გათვალისწინება, მართლაც პატივისცემა ოპონენტის, დაპირისპირება იდეებზე და არა ადამიანებზე, ყოველგვარი პირადი შეურაცხყოფების და პერსონალთან შეხების გარეშე და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ავუხსნათ, რომ ამის სასწავლებლად მოდიან ისინი და თუმცა რთულია, ხო, ემოციების კონტროლი. ძალიან, ძალიან რთულია, ძალიან რთულია, მაგრამ ამისთვის მთელი სასწავლო წელია, მინიმუმ 1 წლიანია ეს პროგრამა. ხშირად არის, რომ 2-3 წელიც აბიტურიენტებიც აღარ გვანებებენ, ასე ვთქვათ, თავს და ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ აქ მოსული ბევრი ვიცით და წასული აღარ ავინ და აი კონკურს რაც შეეხება, ისევ რომ დაუბრუნდეთ, ანუ რა არის მნიშვნელოვანი და ძალიან ხშირად განსაკუთრებით მშობლები მოგმართავენ, რომ როგორ მოვემზადოთ გასაუბრებისთვის, მაგალითად, იმიტომ ჩვენ ორი ეტაპი გვაქვს. დიახ, ანუ პირველი ეს არის, დიახ, აპლიკაცია, რომელიც ჩვენს Facebook გვერდზე დევს და ნებისმიერ მსურველ შეუძლია შეავსოს აპლიკაციის ეტაპის გავლის შემდეგ, ვისაც დაიბარებენ გასაუბრებაზე, ამის შემდეგ ჩვენ ვამბობთ, რომ თავარია გულწრფელად უპასუხონ მოზარდებმა, თავად მოზარდებმა კითხვებს, იმიტომ რომ ჩვენ არავითარ ნიჭს არ ვეძებთ და ვამოწმებთ აქ, არავითარ ცოდნას არ ვამოწმებთ, პირიქით ჩვენ იმისთვის ვიწვევთ მათ, რომ ვასწავლოთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია მხოლოდ ინტერესი და мотиваცია. დავინახოთ, რომ მართლაც უნდათ მოზარდებს, რომ წინ წავიდნენ ნებისმიერი მიმართულებით. აი, თუ დაათვალიერებენ ახალგაზრდები განსაკუთრებით, იმიტომ მშობლები ხშირად ბევრს ათვალიერებენ, მაგრამ აი რამდენად ჩართონ მერე თავიანთი შვილები ამაში, ეს არის ხოლმე სირთულე, ამიტომ ჩვენ პირდაპირ მოზარდებს მიმართავთ. თუ დაათვალიერებენ თუნდაც ჩვენს სოციალურ ქსელში, YouTube არხსადაც მოზარდები თავად საუბრობენ მათ რამის სამსწავლება, უფრო სწრაფად შეექმნებათ ამ ყველაფერზე წარმოდგენა, იმიტომ რომ სიტყვით გამოსვლა, საჯაროდ საუბარი, გაკვეთილის ჩაბარებაც კი დღეს დიდი გამოწვევაა. და როცა ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ როგორ აღმოფხვრეთ დემაგოგია, დღეს დღევანდელობამ და აი ამ ეპოქალურმა ცვლილებებმა მოიტანა ის, რომ ადამიანებს ერთის მხრივ თავისუფლება ხშირად თავხედობა გონიათ და მეორეს მხრივ კიდე გაჯეტიზაცია
მაგრამ ისეთი ჩაკეტილობა გამოიწვია, რომ რაღაცა თავისი ნაჭუჭის გაკეთებაც ნორმირებულად მიაჩნიათ, როდესაც აბსოლუტურად ასოციალურები ხდებიან ადამიანები. აი, ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, აი, თავხედობასთან, დემაგოგიასთან, ნუ შევთანხმდით იმაზე, რა თქმა უნდა, რომ დებატები არ ნიშნავს დემაგოგობას და უარგუმენტო საუბარს, მაგრამ როდესაც ესეთი პატიოსანი მოდებატე, თქვათ, ხდება დემაგოგს და მიმდინარეობს დისკუსია. მაშინ ხომ მიჩაგრება ესეთი პატიოსანი ადამიანები? სხვათაშორის, როდესაც დასრულები ხშირად მოგმართავენ და მათაც ვატარებთ ხოლმე ტრენინგებს და ყველა სფეროს წარმომადგენლები და ისინი გვისვამენ ყველაზე ხშირად ამ შეკითხვებს. მოზარდები არასდროს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ პატიოსანად არგუმენტები გაქვს და საუბრობთ. ეს არ გაცდის, თქვა, არ გაცდის აზრის გამო. დიახ, მე გეტყვით, რატომ არ გვისვამენ ისინი და რატომ გვისვამენ დასრულები ამას, იმიტომ რომ გამწარე გამოცდილება აქვთ და მოზარდები კიდევ იმიტომ რომ იმდენად სწრაფად ძლიერდებიან ამ ხრივ, რომ აღარც კი ეპარება თეჭვი, რომ ისინი ვერ შეძლებენ რაღაცის კონსტრუქციულად დასაბუთებას. და ისევ ვიმეორებ, ეს სწავლება და მთლიანად ეს პროგრამა, რომელიც ჩვენ შეგვქმნით და რომელიც საშუალებას აძლევს, რომ არა მხოლოდ ყოველკვირეულ მეცადინეობებში იყვენ ახალგაზრდები, ჩართულები, არამედ ბევრ აქტივობებში, რასაც ჩვენი პროექტი დებატები უკეთესი განათლებისთვის თავაზობთ, საქართველოსიც და მის ფარგლებს გარეთაც. ჩვენ საუბრობდით თქვენ სტუდიაშიც ზუსტად იმაზეც, რამდენი მიღწევა ჰქონდათ და ჩვენ შევძელით, რომ სრული დაფინანსებით გაგვეგზავნა ახალგაზრდები საერთაშორისო სივრცეში, სადაც საუკეთესო მოდებატები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდან თავს და აი ამის შესაძლებლობა აქვთ მხოლოდ მაშინ, როდესაც მართლაც ისწავლიან და არა უბრალოდ დებატებენ. ჩვენ არ ვამზადებთ საგანგებო დებატებისთვის. მე ვიტყოდი, რომ ჩვენ უფრო ვამზადებთ ცხოვრებისთვის, ჩვენ უფრო ვამზადებთ ნებისმიერი პროფესიისთვის. აი მასწავლებლები გვეუბნებიან ხშირად, რომ ჩვენ ყოველთვის ვცნობთ თქვენს მოსწავლეებს, იმიტომ რომ ნებისმიერ საგანში ისინი განსხვავებულები ხდებიან. უფრო სწრაფად სწავლობენ კიდეც მოსწავლეები ხშირად ამასაც გვიზიარებენ. გვიზიარებენ იმასაც, რომ ადვილად არკვევენ და ერკვევიან საკითხებში, მაგალითად ტექნიკური და საბუნებისმეტყველო მიმართულებითაც. კიდე ერთხელ ჩვენ ჩაღრმავებული ინტერვიუ გავაკეთეთ კი, მაგრამ რატომ და როგორ გეხმარებათ, ან რატო ფიქრობთ, რომ დებატების ტექნიკა ამაში დაგეხმაროთ და გითხრეს, რომ მასწავლებლებთან კარგად და სწორად კითხების დასმაშიც კი რომ გვეხმარება, ეს უკვე გვაძლევს საშუალებას, რომ უფრო სწრაფად გავიგოთ ყველაფერი. ამიტომ აი ამ ხრივაც კი ძალიან ბევრი ხელშემწყობი ფაქტორი უჩნდებათ მოსწავლეებს, რომ როგორც აკადემიურ სფეროში განვითარდნენ, ასევე არაფორმალურ გარემოშიც. და აი როდესაც მეორე უკიდურესობა ახსენენ, სხვათაშორის პანდემიამ, გაჯეტებმა ეს მოიტანეს, რა თქმა უნდა, და მითუმეტეს ამის ნორმალიზაცია, რომ მე ჩემთვის მინდა, ძალიან ტრენდული გახდა ახლა გამონათქვამი, რომ ინტროვერტები ვართ, ან თქვათ რაღაც ჩაკეტილები, ასეთი ტიპი ვარ, ჩემი პირადი სივრცე მაგან რაიმე მსგავსი, და სინამდვილეში ძალიან ხშირად ამის უკან იმალება გარკვეული სახის პრობლემები, რომელიც არის სოციალიზაციასთან დაკავშირებული. ადამიანი არის სოციალური არსება, ასეთი შეიქმნა ის და ვერ გაექცევა ამას, ამიტომ ჩვენ გვჭირდება სოციალური უნარების განვითარება იმისათვის, რომ ამ სამყაროში კომფორტულად ვიგრძნოთ თავი. და აი ამ მიმართულებითაც ძალიან ბევრს მუშაობთ ჩვენ და ამ ხრივაც გვაქვს მიღწევები, რასაც არ მხოლოდ თბილისში. დიახ, არ მხოლოდ თბილისში, მთელ საქართველოში, უბრალოდ ამჯერად აი ყველაზე ინტენსიურად თბილისის დებატების სკოლაზე, იმიტომ ვსაუბრობთ, რომ მხოლოდ წელიწადში ერთხელ ვიღებთ ხოლმე და მე მთელი წელი რო გვაკითხავენ, ძალიან უხერხულად გვზნობთ თავს და ამ ბაზას ვაგროვებთ და ამ ადამიანებს ვიწევთ შემდეგ. დიახ. და შემდეგ ვიწევთ ამიტომაც საგანგებოდ ღია კარის დღეზე, სადაც ყველა შეკითხვას პასუხს გავცემთ, მეტნაკლებად რამდენადაც შეგვიძლია მოუყვებით მთელი წლის პროგრამას და დავანახებთ იმ სურათს, რასაც ეს სწავლება იძლევა და შაბათს, ამ შაბათსაც 2 საათზე და 8 ოქტომბერს 5 საათზე მზიურის პარკში ველოდებით ყველა დაინტერესებულს და განსაკუთრებით ვინც რეგისტრაციას გაივლის. ამისი გავლაც აუცილებელია, ისე შემდეგ ეტაპზე ვერ გადავა ვერც ერთი აპლიკანტი. და განმეორებით გეკნებათ ასევე ოქტომბერში, ხო? დიახ, ოქტომბერს, დიახ. ამ შემთხვევაში თქვენ მოზარდებს ან სკოლის მოსწავლეებს იღებთ თუ სტუდენტებისთვისაც გაქვთ ეს? სტუდენტებისთვისაც გაქვთ, თუმცა ღია კარის დღეზე იმ სტუდენტების დაინტერესება იმდენად დიდია და იმდენად ისინი პირადად მოგმართავენ და იმდენად სწრაფად და ინდივიდუალურად, რომ იქ კიდე უფრო ლოკალურად ხერხდება. ეს უბრალოდ აქ, როდესაც ცელი ოჯახია ჩართული ძალიან ხშირად დაწყებული ბებია ბაბოებით, დამთავრებული მოზარდით, ამიტომ არის, რომ ჩვენ გვინდა, რომ ყველას დავეკონტაქტოთ, ყველას ავოხსნათ, რომ შობლის ჩართულობა კარგია, მაგრამ ამ ეტაპზე უნდა დავაცადოთ მოზარდებსაც, რომ თავად გამოაჩინოთ. ჩვენ მოზარდებს უხმობთ უშუალოდ ღია კარის დღეზე თუ მათ მშობლებს და მოზარდებს. ამიტომაც, მაგიტომაც ვაწყობთ ამ ხელა ღია კარის დღეს და ამდენჯერ იმიტომ ზიურში და ღია სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და შეგვიძლია წარმატებებს გისურვოთ. დიდი მადლობა საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის ხელმძღვანელი თინათინ ცერცვაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვიდეო როლის შემდეგ კვლავ დაუბრუნდებით სტუდიაში სტუმართან ერთად.
ვაგრძელებთ გადაცემას, როგორ ვიაზროვნოთ პოზიტიურად, რას ნიშნავს ზოგადად პოზიტიური აზროვნება, რაში გვეხმარება, სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ფსიქოლოგთან ერთად, შემოგვიერთდა ქალბატონი ლელა ტყეშელაშვილი, ფსიქოლოგი. ქალბატონ ლელა, პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ქეთევანობას. მადლობა ესარით. მადლობას მოგახსენებთ. ჩვენთან მობრძანებისთვის საინტერესო თემა არის აქტუალური, ესეთი ცნობილი ექსპერიმენტია, ხო? აი ვინ როგორ უყურებს ნახევრად სავსე ჭიქას, ხო, ვთქვათ, ამბობს ერთი რომ ეს არის ნახევრად სერიალი, მეორე ამბობს რომ ნახევრად სავსეა და ეს განსაზღვრავსო ზოგადად როგორ აღიქვამს ადამიანი მოვლენებს, ვთქვათ, პესიმისტურად თუ ოპტიმისტურად. რამდენად ეთანხმებით ამ შეხედულებას და ზოგადად რას ნიშნავს, რას გულისხმობს პოზიტიური აზროვნება? დიდი მადლობა. არსებობს რეალისტური ხედვა, ხო, რომ ნახევარი ჰაერია და ნახევარი წყალია. და შეურებრივად რომ შევხედოთ. მოკლედ პოზიტიური აზროვნება დღეს ყველგან გვესმის, გახდი იყავი პოზიტიური, ნუ ხარ ნეგატიური, ესეთი ტიპის მოწოდებები და რას ნიშნავს? თან ძალიან კარგია, რომ ჩვენ ამას პოზიტიური აზროვნება დავამატეთ, იმიტომ რომ აზროვნების ეს სახე, პოზიტიური აზროვნება მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ფსიქიკური ჯანმრთელობისათვის, სტრესის რედუციისათვის, ფიზიკური ჯანმრთელობისათვის და ამიტომ არის ხოლმე, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ იაზროვნეთ პოზიტიურად, მაგრამ ხშირად არ არის სწორად გაგებული და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ განმარტებით დავიწყეთ. პოზიტიური აზროვნება ნიშნავს შემჩნევას ცხოვრებაში, ადამიანებში, პრობლემებში, დადებითი მხარისა და როგორც თქვენ თქვით, ოპტიმისტური ატიტუდის, ანუ დამოკიდებულების შენარჩუნებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იგნორირებას პრობლემის არანაირად. ეს ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიაზროვნოთ ყველა ასპექტის შესახებ, დავინახოთ როგორც დადებითი მხარე, ასევე უარყოფითი მხარე და შევამჩნიოთ შესაძლებლობები, რის გაკეთება შეგვიძლია. პოზიტიური აზროვნება, აქტიური აზროვნება, რომელიც პრობლემის გადაწყვეტაზე არის ორიენტირებული, ორიენტირებულია იმაზე, თუ რა შეიძლება უკეთესი გაკეთდეს. მარცხის იგნორირება კი არ ხდება, მარცხის განხილვა ხდება, ნუ ცოტა არ მოწონთ ხოლმე, რომ როგორც გამოწვევა მაგალითად ვამბობთ ხშირად ფსიქოლოგები და რაღაც ცოტა ესე ირონიით გვიყურებენ, მაგრამ მარცხის სადმი დამოკიდებულება, ან შეცდომისადმი დამოკიდებულება, გახლავთ ესეთი, რომ ეს არის დროებითი და შესაძლებელია, რომ დროთა განმავლობაში ის გამოსწორდეს. შესაძლებელია, რომ ნაწილობრივ მაინც დაიძლიოს და ბოლოს და ბოლოს ყველაფერი, რომ ესე ვთქვათ, უარყოთ, გამოცდილება მივიღოთ აქედან და მეორედ, როდესაც გავ სიტუაციაში ვიქნებით, მოვიქცეთ უფრო ოპტიმისტურად. ანუ მედეგობას უმუშავებს ადამიანს ცხოვრებისეული სირთულეების მიმართ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ტიპის პოზიტიური აზროვნება. ანუ ფაქტობრივად ეს არის ოპტიმისტური იმედით დამოკიდებულება მომავლის მიმართ და წმენა იმისა, რომ სირთულეები არის დროები, არსებობს, არის დროებითი, არის დაძლევადი და ეს ყველაფერი არის ჩვენი გაძლიერებისათვის. რაღაცად გაქცევას ხომ არ გულისხმობს, ვთქვათ, აი შეიძლება გაჩნდეს ესეთი შეკითხვა, რომ ხომ არ უნდა ამ დროს ადამიანს რომ რეალობას გაექცეს, ყველაფერში დადებით ცხედავს. დიახ, იცით რა, ეს კითხვა უნდა დაისვას აუცილებლად, იმიტომ რომ გადაჭარბებულად არის მოწოდება პოზიტიურობის მიმართ, მე სულ მესმის, რომ იყავით პოზიტიური და ასე შემდეგ და ნამდვილად, აი თუ ხდება იგნორირება, ჩახშობა ემოციების, რა, მე რაღაცის მეშინია მაგალითად, ან ადამიანს აქვს დეპრესიული მდგომარეობა და ეუბნებიან, ნუ რა მოხდა მე, გაიღიმე, ხო, კარხალში შენი თავი ხელში აიყვანე, ნახე ის უარესად არის, ან პირიქით ნახე სამაგიეროთ რაღაცა კარგი, ანუ გაუფასურება არ უნდა მოხდეს ემოციების არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც ანუ უფასურებენ და ან თვითონ აუფასურებს საკუთარ ემოციას, ფაქტობრივად მე აქვს არაადეკვატური სირცხვილი თავისი მდგომარეობის მიმართ, ხო? ესე იგი, რატომ ვარ ცუდხასიათზე, როგორ შეიძლება რომ დარდობდე? მაგ ძირითადად რისხვას უკრძალავენ, დარდს უკრძალავენ, შიშს უკრძალავენ ადამიანს, ხო? როცა სხვა აკეთებს ამას, მაგრამ ხშირად არის ხოლმე, რომ ადამიანი ცდილობს რაც არ უნდა დაუჯდეს, ყველაფრის ფასად იყოს პოზიტიური. შეიძლება მას აქვს ესეთი პრობლემა, რომელიც რეალურად ხელს უშლის მას ცხოვრებისეულ, ასე ვთქვათ, განვითარებაში, ხელს უშლის მართლა რეალური ისეთი პრობლემების გადაწყვეტაში, რომელიც სასიცოცხლოდ აუცილებელია და ახლა ამის იგნორირება, წარმოიდგინე, ორი ვარიანტია: იგნორირება და ჩახშობა, რომელიც არც ერთი არ არის სწორი, ხო? და მეორე მხრივ, თუ ასეთი უარყოფითი ემოციები გაქვს, თუ ესეთი სიტუაცია არის,
გადაუმუშავებელი ემოციები ხო არსად არ მიდის არა. ამიტომ ეს გადაუმუშავებელი ემოცია, როცა შენ არ დაეკონტაქტე, არ გაიაზრე ის ემოციები, რომელიც იყო მოცემული, ფაქტიურად სტრეს ახანგრძლივებს, ახანგრძლივებს აი ამ გადაუწყვეტელ პრობლემას და ადამიანი უფრო და უფრო ნევროტული ხდება. ამას დაცვის მექანიზმი ქვია, როცა გაიქცევა ადამიანი, კარგი სახელი ქვია, მაგრამ რეალურად ეს არის ნევროზი. Და ჩვენ ქონია გადაცემა, მე მახსოვს აი ამ სივრცეში, ცალკე გადაცემა ქონდა ტოქსიკურ პოზიტიურობაზე. გახსოვთ ხო, თქვენთან ერთად იყო ეს გადაცემა და ჩემი სურვილი იყო, რომ ეს ტერმინი რაღაცნაირად გაჟღერებულიყო და დამკვიდრებულიყო, დღესაც გავიმეოროთ. თუმცა მე არ შემხვედრია მას, მე მე კი ვაზიარებ მოდმევა თუ კი შემხვდება ეს ვიდეო. ანუ ჩვენ ვიცოდეთ, რომ პოზიტიურობა არსებობს, რასაკვირველია პოზიტიური აზროვნება, თუ სწორად არის გაგებული და გამოყენებული, გააქტიურებს, გაძლევს გამოცდილებას და გიადვილებს ცხოვრებას, სხვასაც ეხმარები მერე, როდესაც. ეს არის, როდესაც მარცხს აქცევ შესაძლებლობა, ანუ დაახლოებით? დაახლოებით ეგ არის. შეიძლება ვერ გადააქციო მარცხი შესაძლებლობად, მაგრამ სამომავლოდ გაითვალისწინო და უბრალოდ აი ესეთი შინაგანი დიალოგი, როგორია, როდესაც ჩვენ პრობლემა გვაქვს, აიმე არაფერი არ გამომივა და ავიღუპე რაღაცას ეუბნება ადამიანი თავის თავს, ხო? როცა პოზიტიური აზროვნება არის, ამ შემთხვევაში შინაგანი დიალოგიც ადამიანის ასეთია, რომ მე ვეცდები აი ამ ნაწილის გაკეთება, შე პრობლემის დაშლა ნაწილებად და შენ შესაძლებლობებზე აქცენტის გაკეთება, რა უნარები გაგაჩნია, თუ არ გაგაჩნია, სად ითხოვო დახმარება, რომ ორიენტირებული იყო, ანუ იმედის მომენტი შემოიტანო, რეალიზმის მომენტი, აი ტოქსიკური პოზიტიურობა კი ოპტიმიზმი არის, მაგრამ რეალიზმია დაკარგული. ასე რომ პოზიტიურ აზროვნებაში შემოდის რეალიზმი და იმედი აუცილებლად, რეალობის გათვალისწინებით და იქ უკვე დაალაგებული გაქვს შენ რა გააკეთო და სხვისგან როგორ მიიღო დახმარება და ასე შემდეგ. ასე რომ ეს განსხვავება არის სწორ პოზიტიურ აზროვნებასა და ტოქსიკურ პოზიტიურობას შორის. აი საინტერესოა, ქალბატონ ლელა, რაც ახსენეთ შედარება ერთმანეთთან ადამიანების, რამდენად სწორი მიმართულება და სწორი რჩევა, როდესაც ვეუბნებით, რომ აი რა განერვიულებს შენზე უფრო უარესად და ცუდ მდგომარეობაში აი ის. დიახ, და ვიღაცაზე ვუთითებთ, ხომ? თუნდაც მეგობარზე, თუნდაც უცხოზე არ აქვს მნიშვნელობა. რამდენად სწორი რჩევა ეს ადამიანისთვის, როდესაც ვადარებთ სხვის მდგომარეობას. ყველაფერი შედარებითია ბუნებრივია და ვიღაც ჩვენზე უკეთაა, ვიღაც ჩვენზე უარესად. დიახ, მართალი ბრძანდებით. აი მაგალითის მოყვანაც მინდოდა ნამდვილად და სწორი მაგალითი არის, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, არა, შეიძლება შენი პრობლემა ნაკლებია მის პრობლემაზე, მაგრამ ადამიანი ისეთი სუბიექტური არსება არის, რომ თავისი პრობლემა აწუხებს. კი, შეიძლება თქვას, რომ მე უფრო ნაკლები პრობლემა მაქვს, მაგრამ ეს მაინც და მაინც არ რედუცირებს და არ ამცირებს მის პრობლემებს და ასეთ შემთხვევაში ჯობს რა იცით, როგორ გადალახა ვიღაცამ პრობლემა. შენ თვითონაც აი მე რჩევებს ალბათ ჩვენ ვიყვით, როგორ შეეჩიოს ადამიანი პოზიტიური. ამაში მივბაცოთ ალბათ, ხომ? როგორ გადალახა? აი დავაკვირდეთ ადამიანებმა, როგორ გადალახეს ეს ყოველ ვკითხოთ, მის გარემოცვაში ვიყოთ, რომ პირიქით კარგი გამოცდილება მივიღოთ და აი ეს ნიუანსი, რითაც ჩვენ უნდა მივხვდეთ ტოქსიკურია თუ არა ეს პოზიტიური ურთიერთობა, ზუსტად ეს არის, რომ ანუ თქვენეუბნებით, რომ შენ რა იმას ნახე, რა სჭირს და შენ რა შესადარებელი ხარ, ადამიანში იწვევს როგორც გითხარით სირცხვილის გრძნობას. ანუ ზოგადად მანიპულაციის დროს, ან ტოქსიკური პოზიტიურობის დროს, არასწორი ფსიქოლოგიური მიდგომების დროს, ეგრეთ წოდებული, ხა არ უყვარს ჩვენ მაყურებლების დიდ ნაწილს, ვიცი ახალი ბარბარიზმები შემოსული, მაგრამ შეიმინგი ეგრეთ წოდებული შერცხვა ადამიანის, რომ აქ ცხენია კაცო. ისი გეშინია, აიყვანე თავი ხო შენ რაღაც. ანუ ადამიანი ფიქრობს, რომ მე ძალიან არასრულფასოვანი ვარ, თურმე არ უნდა მეშინოდეს და ხო აი ეს თუ დაამძიმებს პრობლემას, თორე აფეში არ დაგვეხმარება. კი, კარგი განზრა ხო გვაქვს, ვიცი ზუსტად, როცა ვეუბნებით, რომ რა მოხდა კაცო, მე რეაგირი იმას რა დაემართა, მაგრამ ეს განზრა ხო კარგია, მაგრამ არ მუშაობს სწორად. პირიქით ადამიანი კიდე უფრო კომპლექსდება და უფრო. ქალბატონო ლელა, არიან ადამიანები, ვინც ესე პირიქით ნეგატივს უარყოფით ხედავენ მოვლენებში და რაღაცნაირად პესიმიზმისკენ ხრებიან. და აი თუ კი ადამიანს არ აქვს ამის უნარი, რომ დადებითად შეხედოს მოვლენებს, რო ისწავლება ეს, ვთქვათ, სხვადასხვანაირები ვართ ადამიანები, ბუნებით, რაღაცა მოცემულობით, ჩვენი ხასიათით და აქედან გამომდინარე აღვიქვამთ მოვლენებს და თუ შეიძლება სწავლა იმისა, რომ დადებითი შენიშნო მოვლენებში და ეს შენ სასიკეთოდ გამოიყენო.
Tas avladia, nandulat ari das avladi pozitivuri azroneba, ეს არის ჩვეულებრივი ჩვევის გამომუშავება. Უბრალოდ რა არის, იცით, მოცემულობა, ხა თქვენი წინა გამოსვლელი ამბობდა ზოგი არის ინტროვერტი, ზოგი არის. Კი, ეს მოცემულობა არსებობს, არსებობს ტემპერამენტის 4 ტიპი და სანგვინიკი ყოველთვის უფრო ოპტიმისტია, ვიდრე მაგალითად მელანქოლიკი, ხო თავისი მოცემულობით. ეს ტიპების როგორ გინდება, ისე საინტერესო, ამაზე ცალკე შეიძლება. ამაზე ცალკე შეიძლება. აი ეს ნერვული სისტემის ტიპთან არის კავშირში. აი პავლოვმა 4 ტიპი გამოყო და იმდენად ფიზიოლოგიასთან არის დაკავშირებული, რომ მელანქოლიკისაგან ისეთ ოპტიმიზმს თქვენ ვერ მიიღებთ, როგორც მიიღებთ სანგვინიკისაგან. ვიღაცას უადვილდება, ზუსტად ისე, აი როგორც მე შემიძლია გავხდე ან სპორტსმენი, ან მაგალითად ნამდვილად ცალკე საინტერესო საცაურო თემა. ხო, კი ბატონო, იმიტომ რომ რაღაც შეზღუდვები არის, ხო, ჩვენ მოცემულობაში. ხანახან ამბობენ რომ შეზღუდვა არ არსებობს, ნუ რაღაც არსებობს, მაგრამ არსებობს ეს ეგრეთ წოდებული ლუფტები, რომელიც შეიძლება ჩვენ დავარეგულიროთ, ხო? მაგრამ დასავლადია რა საკვირველია და პირდაპირ ესე იგი, როდესაც ადამიანი რთულ სიტუაციაში არის, პირდაპირ ავალებენ რა გააკეთოს. ეხლა საერთოდ ადამიანს მადლიერება ყოველთვის უნდა კონდეს, ჩვეულებრივი, ნიტუმეტეს ეხლა მოწმუნე პუბლიკა გვისმენს ძირითადად ჩვენ და ვიცით რას მოიცავს ეს მადლიერება, მაგრამ ზოგჯერ აი ესეთი დავალებები, რომელსაც ფსიქოლოგები აძლევენ, რომ აი გაიხსენეთ დღის განმავლობაში რა მომხდარა კარგისად, შეიძლება შენი თავი მოგწონდეს მაგალითად, რა გამოგივიდა უკეთესად, ვისი და ვისი მადლიერი შეიძლება იყოს. ამით რას ვაკეთებ ჩვენ? ვაბალანსებთ ადამიანის დამოკიდებ, როგორ არის, როცა პრობლემა გაქვს, ყველაფერი შავთეთრ ფერებში გეჩვენება და გონია რომ არაფერი კარგი შენ ცხოვრებაში არ ხდება, ხო? ამიტომ აი ამის მიჩვევა, რომ ასე შეხედო ამოვლენებს. მეორე, აი ხო წეგან როცა გისმენდით დებატების შესახებ, დებატები არამხოლოდ სხვასთან შეიძლება არგუმენტირებულად, არამედ შეიძლება საკუთარ თავთან და ჩვენი ნეგატიური აზროვნება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გაზვიადებულად ან ზედმეტად განზოგადებულად წარმოუდგეთ რაღაცა მსჯელობას, ლოგიკურ მსჯელობას საკუთარ თავს, რომ ეს არასდროს აღარ მოხდება, ეს ჩემ ცხოვრებაში აღარაფერი აღარ განმეორდება, ეს ხო გადაჭარბა, შავთეთრი აზროვნებაა, გაზვიადებული აზროვნება. ამას ჩვენ არგუმენტებით, როგორც სხვა შევეკამათებოდით და მართლა არის ესეთი ესენი მეთოდიკები, რომ აი შენთან სხვა რომ მოვიდეს ანალოგიური პრობლემით, რას ეტყოდი, სხვებს ხო ძალიან კარგად ვარიგებთ ჭკუას ხოლმე, ხო? შინაგანი დიალოგის წარმოება, შენი ნეგატიური აზრებისათვის ლოგიკური აზრების დაპირისპირება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის დააფიქსიროთ ხომ არ წუწუნებთ ზედმეტად, ანუ წუწუნის ჩვევას, ჩვევის გადაჩვევა, პოზიტიური აზროვნების ჩვევის შემუშავება ერთი, მაგრამ წუწუნის გადაჩვევა არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ წუწუნი არაფერი არ არის, არაფრის მომცემი არ არის. ძალიან საშინელებაა ჩემი. ხო, ძალიან იცით რა, ამძიმებს მდგომარეობას და აჩერებს ადამიანს. ანუ როგორ შევამჩნიოთ პოზიტიური და ნეგატიური აზროვნება? ჩვენის გვყინავს ადგილზე და გვაჩერებს თუ წინ გადადგმის, ნაბიჯების გადადგმის საშუალებას გვაძლევს, ხო? ამიტომ აი როგორც შევამჩნევთ, რომ ჩვენ წუწუნებთ, უნდა მაშინვე ეს შევაჩეროთ და ეცადოთ, რომ რა გაკითხვა უნდა ვისწავლოთ ამ კითხვის თასმა, რა შემიძლია მოცემულ მომენტში რომ მე გავაკეთო. აი წეღანაც გითხარით, ისეთი ატმოსფერო შექმნა, რომელიც ანუ ისეთ ადამიანებთან იკონტაქტო, სადაც ხედავ რომ ისინი აქტიურად არ უშინდებიან პრობლემებს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე სხვა ადამიანების დახმარება. ეხლა იტყვის ვიღაც, რომ უცა რაღაც საშინელება ხდება პოზიტიურად, როგორ ვიაზროვნო. ჩვენ გვაქვს მაგალითები და დღეს მთელი დღე მახსენდებოდა ქალბატონი, ესე იგი, რომელსაც შვილი გარდაეცვალა, ხო? მამა ანდრიას ფონდი არის შექმნილი. დიახ, ქალბატონი თინათინი, ჩვენი ქალბატონი თინათინი, თქვენი ხშირი სტუმარი. ეს არის მაგალითი, ეს არის მაგალითი, უკეთესი მაგალითი. შემიძლია ფრანკლი მოვიყვანო საკონცენტრაციო ბანაკში, ჩვენს გვერდით ცხოვრობს ადამიანი, რომელმაც ეს რესურსად მიიღო აი ამ ხელა მისი ტრაგედია და გადააქცია რა, რომ სხვა ადამიანების დახმარება, სხვა ადამიანის პრობლემების პრობლემებში ჩართვა შენ თვითონაც გამოგიმუშავებს აი ამ ჩვევებს და ჯერ ერთი მადლია, ხო, ყველაფერს რო თავი დავანებოთ და ესე იგი გაძლევს საშუალებას. მოკლედ აი ესეთი რაღაცების გამომუშავება შესაძლებელია, ეს გვაძლევს ჩვენი იმედის და ოპტიმიზმის საშუალებას და რწმენის გაძლიერება ხო ყველაფერია, რა საკვირველია, უბრალოდ ჩვენ რაღაც ეთი მიწიერი რეკომენდაციები გვაქვს ხოლმე ფსიქოლოგებს, რომლებიც გვეხმარება
რომ გავამჯობესოთ ჩვენი ცხოვრების ხარისხი. აი მადლიერება თქვენ ახსენეთ ამდენჯერმე და ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც დაგვეხმარება, რომ დადებითად შევხედოთ მოვლენებს. თუ კი ვიქნებით მადლიერი. აუცილებლად, აი პირდაპირ ფიზიოლოგიურ დონეზე, ხლა უფრო მიწაზე რო ჩამოვიდეთ, პირდაპირ თავის ტვინში გამოიყოფა მადლიერების დროს ისეთი ჰორმონები, რომლებიც აი როგორც წამალი დაგილევთ, ხო შეიძლება მიხვიდეთ ფსიქიატრთან და ცუდათავარ და გამოგიდნ, ნუ გააჩნია შემთხვევას, ეხა მე არ მინდა არაფრის დაკნინება, მაგრამ ესეთი ჩვენი სხეული, სული და ჩვენი სამშვინველი ისე არის ერთმანეთთან გადაჯაჭული, რომ ჩვენი სხეულის გარეშე არ ვარსებობთ და ყველაფერი ერთად ეს სამი კომპონენტი მოდის ხოლმე ჰარმონიაში, როცა მადლიერები ვართ და წვენით ახსავს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. კეთევანობას გილოცავთ კიდევ ერთხელ, ვულოცავთ ჩვენს მაყურებელსაც. ფსიქოლოგი ლელა ტყეშელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასრულდა ჩვენ დღევანდელი გადაცემა. სრულიად საქართველოს კიდევ ერთხელ გილოცავთ კეთევან დედოფლის ხსენების დღეს. ელისაბე დაბულაძე და გეგინა მსიტვერძე მუშაობდით თქვენთვის საათნახევრის განმავლობაში. მშვიდობიან და წარმატებულ დღეს. მშვიდობიან დღეს გისურვებთ და მოგეხსენებათ, რომ ყველგან ყველა ტაძარში აღევლინება საზეიმო წირვა დღეს და განსაკუთრებული ზეიმი არის სწორედ ალავერდში, სადაც ასევე გამოგზანებული იქნება წმინდა ქეთევან დედოფლის მკლავის ნაწილი და შეეძლებათ მომლოცველებს მიმთხვევა და პატივის მიგება. გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ. ბედნიერად, ხვალამდე.